მგონი ვარ უკვე ლაივში, აბა ნახოთ. ნაწილები რა შემოვლენ და ვინახავთ უკვე გავედი ლაივში. მგონი ვარ უკვე ლაივში. მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო. გილოცავთ 8 მარტს, ჩვენს დღეს, ქალბატონების დღეს და გისურვებთ ჩვენ ლაივის თემაც არის დღეს შიგნიდან ბრწყინვა და გისურვებთ რომ მუდმივად შიგნიდან ბრწყინავდეთ და თქვენი თვალები ანათებდნენ სიხარულისგან, ბედნიერებისგან, სიყვარულისგან, ჰარმონიისგან და ასხიობდეთ, ასე ვთქვათ, შიგნიდან, თქვენი თვალებიდან, თქვენი გულიდან, სულიდან და გქონდეთ ესეთი, ასე ვთქვათ, ბედნიერი ქალური ცხოვრება. ყველა ქალბატონს, რადგან მე მჯერა, რომ ჩვენ ყველანი ვიმსახურებთ ბედნიერ ცხოვრებას, ჩვენ ვიმსახურებთ, რომ შიგნიდან ვიბრწყინოთ და ვფიქრობ, რომ ამ ქვეყანაზეც ვართ იმისთვის მოსულები, რომ ვიბრწყინოთ და ვანათოთ და ასე ვთქვათ, ვიღოთ სიამოვნება ცხოვრებისგან და ყველანაირი ცხოვრებისეული სირთულე, რაც ჩვენ ცხოვრებაში ჩნდება, ამ ყველაფერზე მაღლა დავდგეთ და არასდროს არ დავკარგოთ ის სხივი, რომელიც არის ჩვენში. ზუსტად აი ამ საკითხს ეხება დღევანდელი ჩვენი ლაივ ჩართვა და მოგესალმებით, მე ვინც არ მიცნობთ, მე ვარ თინი ბასილაია, შინაგანი ძალის ექსპერტი და ჩემი მისია არის, რომ მილიონობით ადამიანს მთელი მსოფლიოს მასშტაბით დავეხმარო შინაგანი ძალის პოვნაში. და მომწერეთ აბა ვინ ვერთვებით, ვინ ხართ ჩართულები, საიდან ერთვებით, რომელი ქვეყნიდან, რომელი ქალაქიდან. შეიძლება გაგიკვირდეთ, რომელი ქვეყნიდან, როდესაც სვავ კითხვას, რადგანაც ზოგადად ძირითადად საქართველოდან წესით ბუნებრივად უნდა ერთვებოდნენ, მაგრამ საბედნიეროდ ხშირად არის ხოლმე, როდესაც ემიგრანტებიც გვერთვებიან სხვადასხვა ქვეყნებიდან, ამერიკიდან, იტალიიდან, საფრანგეთიდან, ბელგიიდან, ავსტრიიდან და ეს ძალიან კარგი არის, ძალიან მიხარია, ასე ვთქვათ, უფრო ის მასშტაბურობის განცდა მაქვს ხოლმე და ეს ძალიან კარგი არის თუ ასე ვთქვათ, ბევრი ადამიანისთვის იქნება სასარგებლო. დიდი მადლობა მარიამ, გაიხარე გილოცავ 8 მარტს და ყველას გილოცავთ. ხედავ რომ უფრო მეტად შემოგვიერთდა, უფრო მეტი ადამიანი და გილოცავთ ყველას 8 მარტს და გისურვებთ რომ ძალიან ბედნიერები იყოთ და მუდმივად ანათოთ და ასხივოთ. გავაზიაროთ მეგობრებო, ეს ჩართვა მე თქვენთან ერთად გავაზიარებ ახლა ჩემს Facebook ჯგუფებში, სხვადასხვა ჯგუფებში, ამიტომ რამდენიმე წუთს პრინციპში ეს პროცესი დაიკავებს. და თქვენ ჩემთან ერთად აზიარებთ და აქვე ვიტყოდი იმას, რომ დღევანდელ ლაივ ჩართვას ეყოლება 3 გამარჯვებული. მხოლოდ 1 კი არ, არამედ 3 გამარჯვებული და გამარჯვებული იქნებიან ის მსმენელები, რომლებიც ყველაზე აქტიურები იქნებიან კომენტარებში, აქტიურად გააზიარებენ Facebook ლაივ ჩართვას, დაპატიჟებენ თავიანთ მეგობრებს, რომ ისინი შემოგვიერთდნენ და მათთვისაც სასარგებლო იყოს ჩვენი დღევანდელი ლაივ ჩართვა. ასევე დაწერენ კომენტარებს, დასვამენ შეკითხვებს და მაქსიმალურად, ასე ვთქვათ, აქტიურად იქნებიან ჩართულები. ეს 3 ადამიანი და პირველი ადამიანი დასაჩუქრდება ინდივიდუალური მუშაობით ჩემთან და ამ ინდივიდუალურ მუშაობაზე დაგეხმარებით, რომ კიდევ უფრო ღრმად, ასე ვთქვათ, გათავისუფლდეთ იმისგან, რაც ხელს გიშლით, რომ იბრწყინოთ შიგნიდან. მეორე გამარჯვებული იქნება, ასე ვთქვათ, მიიღებს ჩემს ვორქშოპზე უფასოდ მონაწილეობის უფლებას და საშუალებას, რომელიც მექნება 25 მარტს. მეორედ განმეორებით ვატარებ ამ ვორქშოპს, სამუშაოს ვორქშოპს, ხოლო მესამე გამარჯვებული მიიღებს ერთ საჩუქრას, რომელიც არის სიურპრიზი და რომელსაც ლაივის ბოლოს გამოვაცხადებ, რა სიურპრიზი შეიძლება ეს იყოს და ამ სიურპრიზთან ცდომა ყველას თითოეულ თქვენგან შეგიძლიათ რომ გქონდეთ. ამას კი ვინც ბოლომდე დარჩება, ასე ვთქვათ, ლაივის დროს, ისინი გაიგებთ ყველაზე პირველები. თან პარალელურად გავაზიარებ და თქვენს გაზიარებთ მეგობრებო და ეხლავე დაგიბრუნდებით, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი შემოგვიერთდეთ, ეს მეტი ქალბატონი გამიჩალით ერთ დღეს არის ტერორა ქალბატონების დღე და ასე ვთქვათ, ეს ლაივი ეძღვებათ ქალბატონებს და ეს ლაივი არის მხოლოდ ქალებისთვის. დიდი მადლობა საშკა, დიდი მადლობა მოლოცვებისთვის. როგორც ხედავ, მამაკაცების ერთვებიან ჩვენს ლაივს. ჩვენს ლაივზე არადა ეს ლაივი არის ამჯერად ქალბატონებისთვის. კარგით, გავაზიარებ ახლა მე რა ჩემი მეტი ადამიანი შემოგვიერთდეს. და ეხლავე დაგიბრუნდებით, მანამდე თქვენ წერთ, საიდან გვერთვებით, რომელი ქვეყნიდან, რომელი ქალაქიდან და რა გინდათ რომ დღეს დღევანდელი ლაივისგან მიიღოთ, ეს ყველაფერი დამიწერეთ.
რამდენიმე ჯგუფშიღა დამრჩა რომ გავაზიარო კიდე მალე დაგიბრუნდებით დიდი მადლობა მოლოცვებისთვის ახლა დაგიბრუნდებით ცირკას მეგობრებო დაგიბრუნდით. აქ ხედავ კომენტარების იწერება. დიდი მადლობა ანა მოლოცვისთვის, დიდი მადლობა მაია მოლოცვისთვის, დიდი მადლობა ლილე მოლოცვისთვის. კეთი გწერს რომ ძალიან მინდა ვისწავლო როგორ შეიძლება იბრწყინო სულ მუდმივად, არაჩვეულებრივი არის. რა აძლევს ადამიანს ძალას რომ იბრწყინოს შიგნიდან არაჩვეულებრივი შეკითხვა არის. დიდი მადლობა, გამარჯობა ანა, დიდი მადლობა მეც გილოცავ. გიყურებ თქვენ და ძალიან მიხარია მუდამ განათებული, გაბრწყინებული და ბედნიერი ხარ. დიდი მადლობა კეთი და აქვე სხვათა შორის ამასთან დაკავშირებით მინდა ვთქვა რომ მე ყოველთვის არ ვიყავ ესეთი გაბრწყინებული და ჩემი ცხოვრებაც არ იყო ყოველთვის ისეთი ნათელი და ასე ვთქვათ ისეთი მზიანი. დღეს რეალურად არის საკმაოდ ისეთი გაბრწყინებული, განათებული, პოზიტიური, გამომდის რომ მივაღწიო მიზნებს, რაც მინდა, მოვახერხე რომ ჩემი პირადი ცხოვრებაც არის ბედნიერი, მაგრამ ეს ყოველთვის ასე არ იყო, მინდა გითხრათ და რეალურად ეს არის საკუთარ თავზე ძალიან ბევრი მუშაობის შედეგი და ზუსტად აი საკუთარი გამოცდილებიდან, საკუთარი გზიდან, ასე ვთქვათ, ის გზა რაც აქამდე განუწყვეტ და რასაც გავდივარ, აქედან გამომდინარე მე მჯერა რომ ყველა შეუძლია შიგნიდან იბრწყინოს და ყველა შეუძლია რომ შეიქმნას ისეთი ცხოვრება, როგორიც ჩვენ ყველას გვინდა და როგორზეც ჩვენ ყველანი ვოცნებობთ. მე გუშინ, როდესაც აი ამ ლაივის ანონსი გავაკეთე, გამოაქვეყნე ანკეტა, სადაც რომელიც იყო ანონიმური და სადაც ძალიან ბევრი საკითხი მივიღე, რასაც თქვენ ისურვებთ რომ დღეს მესაუბრე და ძალიან ხშირად, ძალიან უმეტესობა ამ საკითხების ეხებოდა ურთიერთობებს, ბედნიერებას, ბედნიერების შეგრძნებას, საკუთარ თავთან ჰარმონიაში ყოფნას, კომპლექსებისგან გათავისუფლებას, უარყოფითი ფიქრებისგან გათავისუფლებას, აი ეს ასე ვთქვათ თემები განსაკუთრებით დომინირებდა და ამასთან დაკავშირებით მინდა რომ აი ეს ლაივი დავიწყო პირადად ჩემი მაგალითით, რომელიც შეიძლება თქვენთვის იყოს შთამაგონებელი და იმის რწმენა თქვენში გამყარდეს, რომ ყველაფერზე შეიძლება მუშაობა და ყველაფრის შეცვლა შეიძლება ცხოვრებაში. პირველ რიგში კი ასე ვთქვათ საჭირო არის რომ გავიაზროთ და რეალურად რაც მე დამეხმარა რომ ასე ვთქვათ მიმეღო ის რაც მინდოდა რომ მიმეღო ცხოვრებაში და რასაც ვიღებ რეალურად ნაბიჯ-ნაბიჯ, რა თქმა უნდა საკუთარ თავზე მუშაობის ხარჯზე და საკმაოდ დიდი შრომის ხარჯზე, ეს არის რომ გავაცნობიეროთ რომ პირველ რიგში ჩვენ თავად ვართ ჩვენი ცხოვრების შემოქმედი. რაც ხდება ჩვენს ცხოვრებაში, ჩვენ თავად ვქმნით ამ ყველაფერს. იმ ფიქრებით, რისიც გვჯერა, იმ შეხედულებებით, რისიც გვაქვს, იმ რწმუნებულებებით, რაც ჩვენში არის. ჩვენ როდესაც ასე ვთქვათ, ვიზრდებით, იმ ოჯახში, სადაც ვიზრდებით, იმ გარემოცვაში, სადაც ვიზრდებით, აქედან ვსწავლობთ ზოგადად სამყარო როგორი არის. აი თუნდაც დღევანდელი დღე არის 8 მარტი ქალების დღე, ხო? რას ნიშნავს თუნდაც ქალი, რას ნიშნავს მამაკაცი, რას ნიშნავს ოჯახი, როგორი არის პირადი ცხოვრება, როგორი არის ოჯახური ცხოვრება, დავუშვათ რა არის წარმატება და ასე შემდეგ. ან როგორები ვართ ჩვენ ყველანი. ამ ასე ვთქვათ შეხედულებებს ვიყალიბებთ ჩვენი ოჯახი და ჩვენი გარემოცვა, რომელიც ჩვენს ირგვლივ არის. და ჩვენ პატარები როდესაც ვართ, ზუსტად აი ამ ამ გარემოცვიდან მიღებულ შეხედულებებს ვიჯერებთ და შემდეგ მთელი ცხოვრება აქედან
გამომდინარე, მათი რასაც დავიჯერებ, შემდეგ აქედან გამომდინარე ვცხოვრობთ ხოლმე. და ეს განაპირობებს ჩვენს ცხოვრებას, ჩვენს ბედსაც თუ გინდათ ესე დაარქვით, რომლის შემოქმედი რეალურად ჩვენ ვართ. და როდესაც ჩვენ ვიწყებთ აი ამ შეხედულებებზე მუშაობას, მათგან გათავისუფლებას, გამოკვლევას, რას ნიშნავს გამოკვლევა, რომ მე რომ ეს დავიჯერე რეალურად, ეს ჩემი სიმართლე არის თუ ის სიმართლე, რომელიც იმ მომენტში საზოგადოებამ მომახვია თავზე და დამაჯერებინა, რომ ეს არის მართალი. და აი ზუსტად, ასე ვთქვათ, ესეთი შეხედულებებისგან გათავისუფლება კიდევ უფრო მეტ სხივს აჩენს ჩვენში, რადგანაც ესე დროს კიდევ უფრო მეტად ვუბრუნდებით საკუთარ თავს, საკუთარ სიმართლეს და საკუთარ ცხოვრებას. ამიტომ იმისთვის, რომ შიგნიდან ჩვენ ვიბრწყინოთ და ჩვენი ცხოვრება შევცვალოთ, პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია და აუცილებელი არის, რომ ავიღოთ პასუხისმგებლობა ჩვენ ცხოვრებაზე და ვაღიაროთ, რომ გაცნობიერებულად თუ გაუცნობიერებლად ჩვენ თავად შევქმნილი ჩვენი ცხოვრება და ვქმნით ყოველდღე იმ ფიქრებით, რის სივრცეა, იმ მოლოდინებით, რაც გვაქვს და როგორც ვხედავთ საკუთარ თავს, როგორც ვხედავთ სხვა ადამიანებს. და ამასთან დაკავშირებით ცოტა ხანში კიდევ უფრო ღრმად და კიდევ უფრო მეც ვისაუბრებ. და პირველ რიგში, ხედავ რამდენი კომენტარი იწერება, ცოტა ხანი კომენტარებსაც წავიკითხავ და შემდეგ გადავალ პირად მაგალითზეც. ძალიან დიდი მონდომება ჭირდება, ალბათ და დიდი შრომა. რა თქმა უნდა, სოფი, ძალიან დიდი მონდომება ჭირდება, დიდი შრომა, მაგალითად 2013 წლიდან დავიწყე, აი არ ვიცი, ძალიან ღრმად მუშაობა საკუთარ თავზე, როდესაც მივხვდი, რომ ან მე უნდა შემეცვალა რაღაც, ან უბრალოდ მსხვერპლის როლს უნდა ყოფილიყავ მთელი ცხოვრება და აი როგორც კი ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გადაწყვეტილება მივიღოთ რადიკალური, რომ ჩვენ შევცვლით ჩვენს ცხოვრებას, რომ ეს ყველაფერი არის ჩვენს ხელში, ავიღოთ კალამი, ჩვენი ცხოვრება რითიც იწერება, ასე ვთქვათ და ჩვენ თავად დავწეროთ ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, ეს არის დიდი შრომა, ეს არის ძალიან დიდი ენერგია, დიდი დრო ჩადებული საკუთარ თავში, მაგრამ საბედნიეროდ ეს მუშაობს, რომელიც შემდეგ გვაძლევს იმ შედეგებს, რაც გვინდა რომ გქონდეს და ამ შედეგებზეც გეტყვით. მე ჯერ თუ ვიბრწყინებ, მე ვიღაც ზებუნებრივი ადამიანი კი არა, ბოლომდე ვერ კითხულობ ამ კომენტარს. რა თქმა უნდა, ჩვენ ბრწყინო ეს არის ჩვენი ნამდვილი მდგომარეობა, უბრალოდ იმიტომ, რომ ჩვენ გვაქვს სხვადასხვა შეხედულებები საკუთარ თავზე, საკუთარ შესაძლებლობებზე, საკუთარ ცხოვრებაზე, აქედან გამომდინარე ეს, ასე ვთქვათ, შიგნით მარგალიტი, რომელიც გვიდევს, ის რაღაცნაირად ასე ვთქვათ, შეიძლება ტალახი ქონდეს მოსმული, ან იყოს დამტვერილი და ის უბრალოდ ვერ წინავდეს, იმიტომ რომ რაღაც გარსივით ჰქონდეს მას ზემოდან შემოხვეული, რაც არის ჩვენი შეხედულებები, ჩვენი ფიქრები, ჩვენი შინაგანი ბლოკები და აქედან გამომდინარე მას არ მიეცეს საშუალება, რომ იბრწყინოს და საბედნიეროდ ეს შესაძლებელი არის. ქალთა დღეს გილოცავ, ბედნიერება იყოს შენი თანამგზავრი, მაგრამ დიდი მადლობა, ანა მეც გილოცავ კიდევ ერთხელ. რა თქმა უნდა, კეთი ძალიან დიდი ძალა და პოტენციალი აქვს ადამიანს. ადამიანებმა უნდა ისწავლონ სხვისი ბედნიერებით კვება და შემდეგ თავისთავად მოდი საკუთარი ბედნიერებით კვება. რა თქმა უნდა, ამასთან დაკავშირებითაც ვიტყვი აუცილებლად. და დღეს დიდი მადლობა, რომ აქტიურობთ. ძალიან ბევრი კომენტარი არის, მეუბნება წამოყვებით. მაგაკწევს თინი საკუთარ თავს ხშირად ვაიგნორებ, აქედან გამომდინარე, რომ უხმარისობას განვიცემ. ფიქრობ, რომ არ ვარ სრულყოფილი ფიზიკურად და შინაგანად. კი, ესეც შეხედულებაც გვაქვს ხოლმე შიგნიდან და ამის გამო შეიძლება გქონდეს რაღაც გეგმები, რაღაც იდეები, რაღაც ნაბიჯების გადადგმა გქონდეს, მაგრამ ვერ გადავდგათ ეს ნაბიჯები, იმიტომ რომ გქონდეს თანხა, რომ მე არ ვარ საკმარისად კარგი, მე არ ვარ საკმარისად მზად, თუნდაც რომ რაღაც მივიღო. ესე ჩვენი შეხედულებები არის და ამასთან დაკავშირებით ისეთ პატარა ძალიან საყვარელ სავარჯიშოს გაგაკეთებინებთ. და ესე იგი, მოკლედ დავიწყებ საუბარს, იმიტომ რომ კომენტარები ბევრი არის, მინდა ყველა წავიკითხო, მაგრამ ასე ვთქვათ, ჯერ მოდით დავიწყებ საუბარს და მერე ნელ-ნელა წამოყვებით კომენტარებში. რატომ ჯერა, რომ ჩვენ ყველა შეგვიძლია ვიბრწყინოთ? და გქონდეს ბედნიერი პირადი ცხოვრებაც, ვიყოთ წარმატებულების და ყველაფერი ეს ჩვენ ცხოვრებაში შემოვიდეს. მე მახსოვს 2016 წლის თებერვალს მონაწილეობას ვიღებდი ჩემი მენტორის ტრენინგზე, ამ ტრენინგს ქვია პრარიფ უспех. პირველად ეს ტრენინგი გავიარე საქართველოში, როდესაც ვატანსკი, ეს არის ჩემი მენტორი, ჩამოიყვანეს საქართველოში არაჩვეულებრივმა ადამიანებმა, მარიკა ჰალიანმა, თამარ საგინაშვილმა და კეთი ჩილქოვანმა, რომელთა ძალიან მადლიერი ვარ, რადგანაც მათი დახმარებით საოცარ ტრენინგებს დავესწარი საქართველოს საოცარი პროფესიონალები გავიცანი და ძალიან ძლიერ ინსტრუმენტებს დავეუფლე და ზუსტად დღეს, სადაც მოვედი, ამ ყველაფრის დამსახურება არის.
და ეს ტრენინგი პირველად გავიარე 2000 ხმაური არის, ხმაურთან დაკავშირებით გავქნათ. თქვენთანაც არის ხმაური, მეგობრებო, რომ მითხრათ, რამდენად კარგად ისმის და რამდენად კარგად ხედავთ. და 2013 წელს ვიყავი პირველად ამ ტრენინგზე და შემდეგ როდესაც უკვე ჩემი მენტორი გახდა ლატოს, მისი ყველა ტრენინგი შევიძინე და ონლაინ რეჟიმით მივიღე მონაწილეობა მის ტრენინგზე, რომელსაც ქვია პრაიორიტი უსპერტი და აქ არის არაჩვეულებრივი, აი ამ ტრენინგზე არაჩვეულებრივი სავარჯიშო, რას ვმალავთ. ეს იყო საოცარი სავარჯიშო, სადაც რეალურად ესეთი ინსტრუქციები არის, რომ უნდა ჩვენ მეწყვილესთან ერთად უნდა შევასრულოთ ეს სავარჯიშო და უნდა ვუთხრათ მას, რას ვმალავთ ცხოვრებაში, საკუთარ თავთანაც კი, გარშემოყოფებთანაც, რა თქმა უნდა. და ამ შემთხვევაში, როდესაც ჩავხმავდი ჩემს თავს, მივხვდი, რომ ვმალავდი იმას, რომ რეალურად წარმატებული ვიყავი, ჩემს მიზნებს ვაღწევდი, მაგრამ არ გამომდიოდა პირადი ცხოვრების აწყობა. ვიზიდავდი, ამ სიტყვას ვამბობ, იმიტომ რომ ჩვენი ფიქრები, ჩვენი შეხედულებები, მოლოდინები, წუნებულებები და ასე შემდეგ ვიზიდავ ჩვენ ცხოვრებაში ადამიანებსაც და მოვლენებს. და ვიზიდავდი ისეთ ადამიანებს, ანუ მამრობით სქესს წარმოადგენებს, რომლებიც იყვნენ გაუბედავები, ან დაუშვათ რაღაცნაირად ურთიერთობები არ ეწყობოდა, ან დაუშვათ მე მიწევდა უფრო მეტად აქტიურობა და მე აქტიური არ ვარ, ასეთ ურთიერთობებში არ მიყვარს ინიციატივის გამოხატვა და ასე შემდეგ, მოკლედ არ ეწყობოდა ურთიერთობები და ძალიან დათრგუნული ვიყავი ამის გამო და მართლა იმ მომენტში, როდესაც წერდი ამ სავარჯიშოს ვასრულებდი და გადავწყვიტე, რომ ეს საჯაროდ გამომექვეყნებინა იმ ჯგუფში, სადაც რამდენიმე 100 ადამიანი იყო და ძალიან ბევრი ნაცნობი, მაგრამ იმდენად მინდოდა ამისგან გავთავისუფლებული ვიყავი, რომ გადავწყვიტე ეს საჯაროდ ამეწერა, რასაც მალავდი, ასე ვთქვათ და იმ მომენტში ეს წერილი შენახული მაქვს და სკრინშოტებული, ასე ვთქვათ, სადაც წერდი, რომ მართლა მჯეროდა, რომ ვერასდროს ვერ ვიქნებოდი ბედნიერი და ვერ ავაწყობდი ჯანსაღ ურთიერთობებს, რადგანაც არაფრით არ ეწყობოდა. ისეთი ადამიანები, როგორიც წარმომედგინა, რომ ჩემს ცხოვრებაში ყოფილიყო ყურადღებიანი, მზრუნველი და ასე შემდეგ, ეს ადამიანები არ ჩდებოდნენ და მართლა ძალიან დათრგუნული ვიყავი ამის გამო და ვამბობდი ხოლმე, რომ დაუშვათ ჯერ ადრე არის პირადი ცხოვრება, დაუშვათ ჯერ კარიერაზე ვარ გადართული, ჯერ ადროსი არის, ჯერ საერთოდ არ მინდა მყავდეს შეყვარებული და ასე შემდეგ. ანუ ეს იყო ჩემი ნიღაბი, ასე ვთქვათ და როდესაც ეს გავაცნობიერე და ამას ყვები, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საკითხი მივიღე განსაკუთრებით ურთიერთობებზე და იმის რწმენასთან დაკავშირებით, რომ შესაძლებელი არის, რომ ყველაფერი შევქმნა ჩვენ ცხოვრებაში, განსაკუთრებით კი პირადი ცხოვრება და იბრწყინოთ შიგნიდან. ეს სავარჯიშო, როდესაც გავაკეთე, იქ როდესაც ვკითხულობ იმ სიტყვებს, რაც მიწერია, ამ სიტყვებს ძალიან კარგად ჩანს ნამდვილად ჩემი დამოკიდებულება, რომ ჯეროდა რომ არ ვიყავი საკმარისად კარგი, საკმარისად საინტერესო, დაუშვით ისეთები, როგორიც მე შეიძლება და მომწონებოდა, ფიქრობდი, რომ მათთვის შეიძლება და არ ყოფილიყავი საკმარისად ან ლამაზი, ან საინტერესო და ასე შემდეგ. ანუ იმ მომენტში მართლა მჯეროდა ამ ყველაფრის, ასე წარმოდგენები მართლა მქონდა და ფიქრობდი, რომ ან პირადი ცხოვრება უნდა მქონდა და ან კარიერა უნდა მქონდა. ორივე ერთად რაღაცნაირად წარმოუდგენლად მეჩვენებოდა იმ მომენტში. და შემდეგ ამ სავარჯიშოს მქონდა ესეთი პუნქტი, რომ რა უნდა გავაკეთო იმისთვის, რომ დაუშვათ მქონდეს როგორ გეგონა შენ. მეგონა ეს მართლა მჯეროდა ამ ყველაფრის და შემდეგ ეს ბოლო პუნქტი იყო, რა უნდა გამეკეთებინა იმისთვის, რომ ამ ყველაფერს გავთავისუფლებულიყავი და ოდესღაც ამეწყო, ასე ვთქვათ, ბედნიერი პირადი ცხოვრება და იქ მეწევ მთელი პუნქტები, რომ საკუთარ თავზე და ვიმუშაო. ძველი ურთიერთობები გავუშვა, ვაპატიო ყველას, დაუშვათ, ვინც გამაბრაზა, ვინც მაწყენინა, ვინც იმედი გამიცრუა და ესეთი თები იყო საკმარისი რაოდენობის, ასე ვთქვათ, ჩემს ცხოვრებაში. და ასევე ბაირონ ქეითის სამუშაო მეწერა იქ, მაგ დროს არ ვიყავი, ქეითთან ამყოფი და მოცნებობდი, რომ ქეითთან მესწავლა და მეთქი სამუშაო შევასრულო ძალიან ხშირად ურთიერთობებზე, საკუთარ თავზე, გავთავისუფლდი ამ ფიქრებისგან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ესეთი სია მქონდა ჩამოწერილი, ვინ იყო ის თინი, დაუშვათ, რომელსაც ეს გამოსდიოდა და რისგან უნდა გათავისუფლებულიყო ეს თინი და რა უნდა შეეცვალა საკუთარ თავში.
და როდესაც ეს სავარჯიშო შევასრულე, იმ მომენტში მართლა მივიღე უწფელად გადაწყვეტილება, რომ მე ამ ყველაფერს შევცვლი. იმ მომენტში მართლა არ მჯეროდა და ვერ ვფიქრობდი, რომ შეიძლება ეს სფერო დამებალანსებინა ჩემს ცხოვრებაში, მაგრამ რაღაცნაირად შიგნიდან რაღაცა მაინც მომცა ძალა, რადგან ძალიან მინდოდა, რომ ჩემი ცხოვრება შეცვლილიყო და თან შიგნიდან მჯეროდა, რომ ჩვენი ცხოვრების შემოქმედები და შემდეგ 2016 წლის თებერვალი იყო ეს პერიოდი და შემდეგ 2016 წლის აგვისტოში შევხვდი ჩემს დღევანდელ შეყვარებულს, ასე ვთქვათ, არწივს, რომელიც ზუსტად ისეთი ადამიანი არის, რომელზეც ყოველთვის ვოცნებობდი, რომ ყოფილიყო, მაგრამ ეს ისე უბრალოდ არ ყოფილა, არ მომხდარა. ეს მოხდა იმიტომ, რომ მე თვითონ ძალიან ბევრი ვიმუშავა ჩემს თავზე, გავუშვი ყველაფერი ურთიერთობები, წყემები, იმედგაცრუებები, ბრაზი, ყველაფერი, ასე ვთქვათ, აი მართლა დავჯექი და ჩემს ფსიქოლოგთან ერთად, ჩემს უცხოელ ფსიქოლოგთან, კოლეგებთან ერთად ტრენინგებზე, სხვადასხვა პროგრამებში, ასე ვთქვათ, აი მართლა უამრავ პროგრამაში კლუბშიც ვიყავი ჩაწერილი ჩემს მენტორთან და აი მართლა სერიოზულად ავიღე პასუხისმგებლობა ჩემს თავზე, გავთავისუფლდი და რაღაცნაირად მოხდა ისე, რომ ადამიანებს აღარ ვიზიდავდი ჩემს ცხოვრებაში და უკვე ჩემს ცხოვრებაში ჩნდებოდნენ უფრო გაცნობიერებული ადამიანები, უფრო ყურადღებიანები რაღაცნაირად, უფრო მზრუნველები რაღაცნაირად და შემდეგ აღმოვაჩინე, რომ ეს ყველაფერი ჩემში შეიცვალა და ამიტომ ის ადამიანები შეიცვალნენ, ვინც ჩემს ცხოვრებაში, ჩემს რეალობაში ჩნდებოდნენ. და ზუსტად აი ამ პირადმა მაგალითმა ზუსტად მაჩვენა, რომ ის რაც დღეს, აი ეხლა ამ მომენტში შეიძლება თქვენ გეჩვენებოდეთ, შეუძლებელთ რომ თქვენ ცხოვრება შეიძლება მოხდეს, თუნდაც ის რომ იყოთ ბედნიერები, გქონდეთ ბედნიერი ჩანსაღი ურთიერთობა, იყოთ წარმატებულები კარიერაში, იყოთ ჯანმრთელი თუნდაც და თქვენი ცხოვრება იყოს ასე ვთქვათ სიხარულით, ბედნიერებით სავსე, ეს შესაძლებელი არის და არ აქვს მნიშვნელობა დღეს რა ხდება თქვენს ცხოვრებაში. არ აქვს მნიშვნელობა, მთავარი არის თქვენ რა გინდათ და რისთვის ხართ მზად, რომ გააკეთოთ, რომ ასე ვთქვათ ჩადოთ საკუთარ თავში. ის დრო, ის ძალისხმევა, თუნდაც ის ფინანსები, რომ სიტყვას ესე ტრენინგებს დაესწროთ, იმუშაოთ საკუთარ თავზე, შეისწავლოთ ის ინსტრუმენტები, რომელიც ამ ყველაფერში განიხმარებათ და მე მჯერა, რომ ეს შესაძლებელი არის ჩვენი ცხოვრების ყველა სფეროში, რადგანაც ვხედავ ეს ჩემს შედეგებს და ვხედავ, რომ ეს ნამდვილად მუშაობს და ნამდვილად მოქმედებს. ხოთაშორის ერთი კიდევ ძალიან კარგი სავარჯიშო არის. ეს სავარჯიშო არის ესეთი, მინდა გაგიზიაროთ, ვაი ვის გაინტერესებს, ვის გინდათ, რომ გქონდეთ ჩანსაღი ბედნიერი ურთიერთობები და უშუალოდ თინი რომანტიკულ ურთიერთობების გარდა წრეც შეიცვალა მეგობრები, ნაცნობები. იცი რა არის? წრეც შეიცვალა უფრო ესეთი ადამიანები შემოვიდნენ ჩემს გარემოცვაში, რომლებიც მუშაობენ საკუთარ თავზე, რომლებიც სიტყვაზე შეიძლება უფრო მეტად მიღებდნენ პასუხისმგებლობას საკუთარ თავზე, უფრო მეტი მისწრაფებები აქვს, ანუ რეალურად შემცვლებებთან ერთად, რა თქმა უნდა, წრეც შეიცვალა, თუმცა ეს კიდევ რეალურად ამ შემთხვევაში აქამდე ეს ფოკუსი არ ყოფილა ჩემს ცხოვრებაში, რომ ჩემს გარემოცვასთან დაკავშირებით მე მუშავა, რომელიც ჩემთვის ახლა ამ მომენტში უკვე ნელ-ნელა ხდება ფოკუსი, რომ მინდა, ასე ვთქვათ, ჩემი გარემოცვაც კიდევ უფრო შევცვალო, კიდევ უფრო ახალი ადამიანები შემოვიდნენ ჩემს ცხოვრებაში, ვისთვისაც მეც ვიქნები სასარგებლო, ისინიც იქნებიან. ანუ რაზეც რეალურად მარიამ გავაკეთე აქცენტის, ყველაფერი შემოვიდა და შეიცვალა. რა თქმა უნდა, პარალელურად გარემოცვაც იცვლებოდა, მაგრამ ნახანჯერ აქამდე აქცენტი კონკრეტულად გარემოცვაზე არ გამიკეთებია. ამ მხრივ ბუნებრივად რაც შეიცვალა, მაგრამ გეგმავრო კიდევ უფრო მეტი ცვლილებები ამ მხრივაც მოხდეს. დიდი მადლობა, გოჩა, გაიხარე. ირინა გვწერს, რომ ესე იგი, თუ მსგავსი წყენები აღარ გვაქვს, მაგრამ მაინც იზიდავ ასეთ ხალხს, როგორ უნდა გავთავისუფლდე. რატომ ვიზიდავთ ისეთ ადამიანებს, როგორცაც ვიზიდავთ? ჩვენში არის ძალიან ბევრი ქვეცნობიერი პროგრამა და როდესაც ის აღმოვაჩინე ერთ-ერთ ტრენინგზე, ვერ გეტყვით, რამდენად ბედნიერი ვიყავი, იმ დროს შევიგრძენი ალბათ პირველად ეს შინაგან ძალას ვეძახი. რომ ჩვენ თავად ვქნით ჩვენს ცხოვრებას. ამ ტრენინგზე, როდესაც მოვხდი, საქართველოში მოიწვიეს არაჩვეულებრივი ძალიან ძლიერი სპეციალისტი, ფსიქოლოგი და მისგან ვისწავლის ტექნიკა, ქვეცნობიერის პროგრამებისგან გასათავისუფლებელი და რაღაც საკითხზე ვიმუშავე. აღარ მახსოვს პირველად რა საკითხზე ვიმუშავე, მაგრამ
მგონი ეს ადამიანებთან ურთიერთობას ეხებოდა, როდესაც ჩემს ცხოვრებაში ვიზიტავდი ის ადამიანებს, როგორცაც ვიზიტავდი და ვერ თავისუფლდებოდი, ასე ვთქვათ და ჩავედით ღრმად ქვეცნობიერში და ბავშვობიდან აღმოვაჩინე ბავშვობის დროინდელი სიტუაცია, როდესაც პირველად დავასკვენი რაღაც დავიჯერე, მაგალითად სიტყვაზე რო ავიღოთ თუ ურთიერთობებზე გვექნება აქცენტი გაკეთებული, რომ მაგალითად მე არ ვიმსახურებ საუკეთესო სიტყვაზე, რომელი რწმუნებულებაც არის ერთ-ერთი ყველაზე უნივერსალური ჩვენს ცხოვრებაში, თითქმის ყველა ადამიანს რაღაც დოზით ჯერა რაღაც სიტუაციებში ჩვენ არ ვართ საკმარისად კარგი, ან არ ვიმსახურებთ საკმარისად, არ ვიმსახურებთ საუკეთესოს, ან ასეთ დროს ვიჯერებთ ხოლმე, ზოგადად ძალიან ხშირად არის ხოლმე პრაქტიკაში, რომ შეიძლება ბაღში ვიღაცამ გვატკინა გული ჩვენმა დავუშვათ ჯგუფელმა ბიჭმა და დავიჯერეთ, რომ მამაკაცები გულს ვტკენენ და შემდეგ მთელი ცხოვრება მეორდება ეს სიტუაციები, იმიტომ რომ ჩვენში არის ესეთი მტკიცებულება, ესეთი რწმუნებულება, რომ მამაკაცმა შეიძლება გული მატკინოს, ან ადამიანები გულს მიცრუებენ, რომ ადამიანმა შეიძლება გული იმედი გამიცრუოს, ან გული მატკინოს, ან ადამიანები იტყუებიან და ასე შემდეგ. ესეთი რწმუნებულებები, ან მაგალითად არის ხოლმე ძალიან ხშირად პრაქტიკაში გვხვდება ოჯახთან დაკავშირებით, რომ როდესაც ოჯახში არის ბევრი კონფლიქტი, რომ ოჯახური ცხოვრება არის სტრესი, ან ოჯახური ცხოვრება არის ტკივილი და შემდეგ შეიძლება გავურბოდეთ ოჯახის შექმნას, იმიტომ რომ ესეთი შეხედულება, ესეთი დასკვნა იყოს ჩვენში, ამ შემთხვევაში ჩვენი ცხოვრებიდან გამომდინარე თუ ასეთი გამოცდილება ჩვენს ცხოვრებაში გქონია და ეს ზუსტად ესეთი რწმუნებულებები შემდეგ ილექება და ჩვენს ცხოვრებაში ეს მუდმივად მეორდება, ხდება და ეს არ მეორდება და არ ხდება იმიტომ რომ ცხოვრება არის ცუდი, ან ადამიანები არიან ცუდები, ან ჩვენ ვართ ცუდები, ეს უბრალოდ ხდება და მეორდება იმიტომ რომ ჩვენს ქვეცნობიერში არის ესეთი პროგრამა დაწერილი, ასე ვთქვათ, რომ სიტყვაზე ცხოვრება უსამართლოა, ან ცხოვრება სიტყვაზე არის ტანჯვა, ან ბედნიერი ურთიერთობები ან არ არსებობს სიტყვაზე, ან მამაკაცები იტყუებიან, ან დავუშვათ მე არ ვარ მისი სიყვარულით და ასე შემდეგ. და შემდეგ ეს ყველაფერი მეორდება ჩვენს ცხოვრებაში, მანამ სანამ არ გავჩერდებით და არ ჩავიღომავდებით ჩვენს თავს, არ ჩავალთ საკმარისად ღრმად შიგნით ჩვენში, რომ ვიპოვოთ ამის ფესვი, რატომ რა სიტუაციიდან გამომდინარე ხდება ეს ჩვენს ცხოვრებაში, სად დავიჯერე ეს ყველაფერი და შემდეგ აქ თერაპიულად ამ სიტუაციის გასუფთავება ხდება, მისი გარდაქმნა ხდება და მისგან როგორც კი თავისუფლდებით ირინე, შემდეგ უკვე აბსოლუტურად იცვლება ჩვენი ცხოვრება და ისეთი ადამიანები, რომლებიც სიტყვაზე ტკივილს გვაყენებდნენ, ან ასე ვთქვათ, იმედს გვიცრუებდნენ, რაღაცნაირად ქრებიან ჩვენი ცხოვრებიდან. ან ისინი იცვლებიან, ჩვენთან დამოკიდებულება ეცვლებათ, ან უბრალოდ ისინი მიდიან ჩვენი ცხოვრებიდან და სრულიად სხვანაირი ადამიანები მოდიან ჩვენს ცხოვრებაში. აი მაგალითად მეც დავაკვირდე, როდესაც ძალიან ბევრი ვიმუშავე ჩემს თავზე, ადრე როგორც თქვი, ვიზიტავდი ისეთ მამაკაცებს, ესე ვიტყვი, რომლებიც იყვნენ სიტყვაზე, მათ ჰქონდათ ბევრი კომპლექსები, ჩემი გადმოსახედიდან, იყვნენ გაუბედავები, არ გამოხატავდნენ ინიციატივას და გაურკვევლობაში ვიყავ, ვერ ვხვდებოდი, ან შემდგარ რა უნდოდათ, ან უნდოდათ ურთიერთობა, არ უნდოდათ, მოწონდი, არ მოწონდი, ან მუდმივად ჰქონდა ეს შიში, რომ ურთიერთობა შეიძლება დაკარგული იყო და მე უნდა შემენარჩუნებინა, ან მე სიტყვაზე უნდა მიმეწერა, ან დამერეკა, რომ სიტყვაზე ან რაღაცნაირად თავი უნდა დამეინტერესებინა, ან კარგი შთაბეჭდილება უნდა მომეხთინა, რომ მე მეორეჯერ კიდე მოეწერა და ან დაერეკა და ასე შემდეგ, რომ რაც ხშირად ხდება ხოლმე ჩვენს ცხოვრებაში და ზუსტად ესეთი ადამიანები მოდიოდნენ, სადაც ურთიერთობები მაინც ცოტა გაურკვეველი იყო, ვერ ხვდებოდი ხოლმე რა ერქვა ურთიერთობას და შემდეგ, როდესაც ამ თემებზე ვიმუშავე, აღმოვაჩინე, ზუსტად მე თვითონ ვიყავი ესეთი, მე ვიყავი გაუბედავი, მე მქონდა კომპლექსები, მე თვითონ ჩამოუყალიბებელი ვიყავი, მინდოდა ესეთი ურთიერთობა, არ მინდოდა, მომწონდა, არ მომწონდა, იყო ის ადამიანი, ვინცთანაც ჩემი თავი წარმომედგინა თუ არ იყო და ასე შემდეგ, ანუ რაც მათში მეჩვენებოდა, აღმოვაჩინე, რომ ყველაფერი ჩემშიც იყო და ესეც იყო საოცარი გაცნობიერება და შემდეგ ამისგან როგორც კი გავთავისუფლდი, აი ზუსტად ის რომ ესეთი ადამიანები ხო წავიდნენ და აღარ ჩანდნენ ჩემს ცხოვრებაში და შემდეგ, ანუ ჩემი შეყვარებული, რომელიც გამოჩნდა აბსოლუტურად სხვა
გააზრების თუ სხვა ცნობიერების საფეხურზე მდგომი თუ აი არ ვიცი, რაღაცნაირი იმდენად თავისუფალი ადამიანი არის და ვფიქრობ, რომ ზუსტად ესეთი ადამიანი გაჩნდა იმიტომ, რომ მე თვითონ შევიცვალე და აი თუ ადრესებ სიტყვაზე ყურადღებას, სიყვარულს, პატივისცემას, მნიშვნელოვნობის განცდას, რომ საჭირო არ მნიშვნელოვანი და ასე შემდეგ. ამას ვითხოვდი სხვებისგან, ეს რომ საკუთარ თავს მივეცი, რა თქმა უნდა საკუთარ თავზე ბევრი მუშაობით. შემდეგ ამ ურთიერთობაში აღმოვაჩინე, რომ ყოველთვის აღარ ვითხოვე მისგან და აღმოვაჩინე, რომ ისიც აღარ ითხოვს ჩემგან და ისიც უფრო მეტად თვითქმარი არის და მეც უფრო მეტად თვითქმარი და პირიქით გაცემაზე უფრო მეტად ვარ ორიენტირებული, რომ მე რა შემიძლია მივცე, მე რა დიდ შემიძლია გავახარო. ის კი არა, რომ მე რა მივიღო მისგან, თუნდაც ყურადღება მისგან და რომ საჭირო არ ან ურთიერთობა და უშუალოდ რომ გავფუჭდეს ან აღარ დამირეკოს ან აღარ მომწეროს და ასე შემდეგ. ანუ თითქოს ეს შეიგან ურთიერთობა, ასე ვთქვათ, ორი თავისუფალ, უფრო მეტად თავისუფალ ადამიანს შორის აეწყო და ეს შეფის იყო ძალიან დიდი გაცნობიერება, რომ ზუსტად აბსოლუტურად სხვანაირი ადამიანი გამოჩნდა ჩემს ცხოვრებაში. ამიტომ ზუსტად მეგობრებო, თუ ეხლა ამ მომენტისთვის, ეს შეიძლება იყოს დღეს თქვენი მეუღლე, რომელიც შეიძლება გაბრაზებდეთ, ან იმედს გიცრუებდეთ, ან განაწყენებდეთ, ან დაუშვათ გულს გტყენდეთ, ან ის ადამიანის ყველაზე შეყვარებული, ან ვინ შეიძლება თქვენ მოგწონდეთ, ან თქვენ ცხოვრებაში იყოს. ესეთი ადამიანები, როდესაც არიან, ეს შემთხვევითი არ არის. ჩვენ თავად ვიზიდავთ მათ და ისინი არიან ჩვენი სარკები და გვაჩვენებენ ჩვენ თავად სად ვიქცევით ასე საკუთარ თავთან ურთიერთობაში და მათთან ურთიერთობაში. და როგორც კი ამაზე ვმუშაობთ, ისინიც იცვლებიან აბსოლუტურად, ან ისინი მიდიან ჩვენს ცხოვრებაში და სხვანაირი ადამიანები შემოდიან და არ შეგვეშინდეს, რომ ადამიანები გავუშვათ ჩვენი ცხოვრებიდან, რაც არ უნდა, თუნდაც ახლო ადამიანები იყვნენ, რადგანაც რეალურად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პირველ რიგში იყო ჩვენი თავის ერთგულები და ჩვენს თავთან ვიყოთ გულწრფელები, რომ რა გვინდა ჩვენს ცხოვრებაში და შემდეგ ესეთი ადამიანები და სიტუაციები შემოუშვათ ჩვენთან, ჩვენს ცხოვრებაში და ჩვენს სივრცეში, რომელიც იმ მომენტში ჩვენთან იქნებიან რეზონანსში. ესე იგი ძალიან კარგი ტექნიკა გაქვს პირად გამოცდილება საუბარი ასმადებს დობას და თან ჩდება შეგრძნება თუ შევინმე შეძლო მე შეძლო. რა თქმა უნდა, ანაი მეც ყოველთვის ძალიან შთამაგონებს ხოლმე ის ადამიანები, რომლებიცაც აქვთ შედეგები და თან ასე ვთქვათ, აი პირად მაგალითზე მიზიარებენ ხოლმე და რა თქმა უნდა ამ დროს უფრო მეტად იჯერებ ადამიანებს თუ ერთს გამოუვიდა, ეს შეიძლება ყველას გამოუვიდეს და ეს ძალიან დიდი ძალა არის და ძალიან დიდი ბედნიერებაა, რომ ეს შესაძლებელი არის და ასე ვთქვათ, ეს მაგალითიც მინდოდა გამეძიერებინა თქვენთვის, იმიტომ რომ თუ დღეს თქვენ ფიქრობთ, რომ და გეჩვენებათ ან განცდა გაქვთ, რომ თქვენი ცხოვრება დაუშვათ არის რთული, ან არის ბევრი პრობლემები, თუნდაც ურთიერთობებში, კარიერაში, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, ამ ყველაფრის შეცვლა შეიძლება და პირველ რიგში პირველი ნაბიჯი, ეს ნაბიჯებად რო დავყოთ, არის ის, რომ პასუხისმგებლობა ავიღოთ ჩვენს თავზე, რომ რაც ეხლა ხდება ჩვენს ცხოვრებაში, ეს არის ჩვენი შექმნილი. ჩვენ ამას გაუცნობიერებლად ვქმნით. ჩვენ გვართავს უამრავი ემოცია, უამრავი ესეთი ქვეცნობიერი პროგრამა, უამრავი შეხედულება, უამრავი ფიქრი, ძალიან ბევრი რამ გვართავს გაუცნობიერებლად, რასაც ჩვენ ვერ ვაცნობიერებთ. ჩვენ ნებისმიერი გადაწყვეტილება არის რაღაციდან ნაკარნახევი, რომელსაც მომენტში შეიძლება ჩვენ ვერ ვაცნობიერებდეთ. და ჩვენებურად ხსნიდეთ. და ზუსტად აი ამ მოქმედებების შედეგი არის შემდეგ ჩვენი ცხოვრება და ეს მოქმედებები ხშირად არის გაუცნობიერებელი, რადგანაც ის არის ისე ფუძნება იმ ფიქრებს, რისიც გვჯერა, იმ წუნებულებებს, რაც გვაქვს, იმ შეხედულებებს, რაც საკუთარ თავზე გვაქვს, რაც სხვა ადამიანებზე გვაქვს და როდესაც მათგან თავისუფლდებით, ჩვენი გონება ხდება ძალიან ცხადი, ძალიან ნათელი. მე წავიკითხე ის ანკეტა, რომელიც Facebook Live ანონსის დროს გამოვაქვეყნე, იქ ერთ-ერთს ხოდა დაწერილი, რომ ჩემი ცხოვრება არის ქაოტური და რატომ არის ჩვენი ცხოვრება ხშირად ქაოტური და ჩვენი გადაწყვეტილებები რატომ არის ქაოტური, რომ ჩვენს გონებაში არის ქაოსი, თუ შიგნით მაქვს ქაოსი, აუცილებლად გარეთ არის ქაოსი, თუ გარეთ არის დაუშვათ ბევრი ტკივილი, წენა, ასე ვთქვათ, რთული ცხოვრება, ეს ყველაფერი ჩემში არის შიგნით, ფიქრები არის, რომელიც ამას ქმნის, შეხედულებები, მოლოდინები, ანუ რაც ხდება გარეთ,
ამის პირდაპირ პროპორციული ხდება შიგნით. გარეთ ქაოსი, შიგნით არის ქაოსი. შიგნით ქაოსი არის, გარეთაც ქაოსი იქნება. შიგნით არ არის სიმშვიდე, გარეთაც არ არის სიმშვიდე. და ჩვენი უდიდესი შინაგანი ძალა არის ის, რომ შიგნით ჩვენს ფიქრებზე მუშაობით, ჩვენს თავზე მუშაობით, აი ამ გამოცდილებებიდან ისგან გათავისუფლებით შეგვიძლია ჩვენი ცხოვრება გარდაუქმნათ და სწორედ ამას ვეძახი მე შინაგან ძალას. აი რო წარმოვიდგინოთ, რამდენად აი ჩვენ ხო ზოგადად გვაქვს ხოლმე ტენდენცია, მეც მომიძებია ეს ჩემს თავში, დღეს საბედნიეროდ უფრო ნაკლებად და ნაკლებად არის, თუმცა ზოგჯერ მეც პოულობ ხოლმე ჩემს თავში, რომ ჩვენ გვიყვარს სხვებისთვის გადაბრალება, რომ თუ ჩვენი ცხოვრება არ არის ისეთი, როგორიც გვინდა რომ იყოს, ეს არის სხვისი ბრალი, დაუშვათ სახელმწიფოს ბრალი არის, დედის ბრალია, მამის ბრალი არის, დაუშვათ ჩვენი სხვა ოჯახის წევრების ბრალი არის, ჩვენი სოციალური სტატუსის ბრალი არის, ამ სამყაროს ბრალი არის, სხვა ადამიანების ბრალი არის, რომ ჩვენ ასე ვთქვათ, უფრო მარტივი არის ხოლმე, რომ სხვა ადამიანებს დავდოთ ბრალი და დავადანაშაულოთ ხოლმე იმაში, თუ ჩვენ არ ვართ ბედნიერები. და ამ შემთხვევაში ახლა წარმოვიდგინეთ, რომ მართლა ასე რომ იყოს, მართლა სხვების ბრალი რომ იყოს ჩვენი ცხოვრება ისეთი რომ არის, როგორიც არის, რეალურად ამდენად საწყენი შეიძლება იყოს. და რატომ შეიძლება იყოს ეს საწყენი, რომ მაშინ წარმოვიდგინეთ, ადამიანები უნდა შეიცვალონ, ცხოვრება უნდა შეიცვალოს, ვიღაცა უნდა გახდეს სხვანაირი, და ჩვენი მშობლები უნდა შეიცვალონ, რაღაც უნდა შეიცვალოს გარეთ, რომელიც არ ვიცით როდი შეიძლება მოხდეს. არ მოხდება და არ მოხდება და რამხელა არასტაბილურობის შეგრძნება არის, თუ ასე ვთქვათ, ეს არ ხდება და მე ამაზე ვარ დამოკიდებული, რომ ოდესღაც ბედი გამიღიმებს და დაუშვათ თავზე რაღაც დამეცემა და შეიცვლება ჩემი ცხოვრება, ხო? ანუ რამხელა არასტაბილურობა არის სადღაც, ხო, ეს ყველაფერი, მაგრამ რა მაგარი არის თუ ამ ყველაფრის შემოქმედი მართლა მე ვყოფილვარ? რა მაგარი არის რომ მე მჭირდება მხოლოდ საკუთარი თავი, საკუთარ თავზე მუშაობა, საკუთარ ფიქრებზე მუშაობა, გათავისუფლება იმის გარანტიად მეტია და რაც მე არ ვარ და რაც შემემთხვა და მგონია რომ მე ვარ, მაგრამ სინამდვილეში მე არ ვარ. და საკუთარ თავზე პასუხისმგებლობის აღება რა მაგარია, რომ მე არ მჭირდება სხვები შეიცვალო, მე მჭირდება მხოლოდ საკუთარი თავი, რომელიც შეიცვლება და შემდეგ ამას წამოყვება სხვა ადამიანები, მთელი სამყარო. რო წარმოვიდგინოთ, თუმცა ძალიან კარგი მაგალითია, რომელიც ბაირონ ქეითისგან მოვისმინე მის სამუშაო სკოლაში, აი თუნდაც რო წარმოვიდგინოთ, სარკე, ხო, აი ხელი სიტყვაზე სარკეში ესე რომ გავსალოთ, ხელს რომ გამოძრავთ, ხო, ეს გამოსახულებაც მიყვება. ანუ ეხლა მეც ამ შემთხვევაში, როდესაც ეკრანს უყურებ, ჩემს თავს ხედავ და ხელი გავწია მარჯვნივ და თქვენი მხრიდან მარცხნივ გამოდის მე მგონი და ხელიც გაყვა, ხო, ამას სამყაროც ესე არის, სარკე არის, ჩემში რაღაც შეიცვალა, მთელი სამყარო მომხდება. ჩემში არ იცვლება, მთელი სამყარო არ იცვლება და რეალურად მე მგონია რომ სხვები არიან ცუდები, რომ დაუშვათ ერთნაირი ადამიანები ჩნდებიან ჩემს ცხოვრებაში, ერთნაირი სიტუაციები ჩნდებიან. ამ დროს ჩვენ ჩაკეტილ წრეში ვართ, ერთ წრეზე ვტრიალებთ და ძალიან ვწუხართ ხოლმე ამ დროს, რადგანაც გამოსავალს ვერ ვხედავთ, მაგრამ რა მაგარია რომ ეს გამოსავალი ჩვენში არის და ჩვენს თავზე პასუხისმგებლობის აღებით და იმის გაცნობიერებით და აღიარებით, რომ მე ვარ შემოქმედი ჩემი ცხოვრების და მე თვითონ მოვიზიდე ყველაფერს მოვიზიდე. რა მაგარია რომ აქედან გამომდინარე შეგვიძლია ყველაფერი შევცვალოთ. ეს ძალიან დიდი შინაგანი ძალა არის, რომელიც თითოეულ ჩვენგანს გვაქვს, რომელიც მეც მაქვს, თქვენს გაქვთ და ყველას გვაქვს და სწორედ ამ შინაგან მდგომარეობაში ჩვენ შეგვიძლია ყველაფერი შევცვალოთ ჩვენ ცხოვრებაში, ყველანაირი ოცნება ავისრულოთ, ყველანაირ მიზანს მივაღწიოთ. რადგანაც ესე დროს ჩვენს თავზე ვიღებთ პასუხისმგებლობას და ჩვენ გვმოქმედებთ, ჩვენ ხდებით ჩვენი ცხოვრების შემოქმედი და ჩვენ გარეთ არ ველოდებით სხვა ადამიანებს. ამასთან დაკავშირებით ძალიან კარგი რამ მინდა გაგიზიაროთ. ირინა წეს, რომელზეც საუბრობს ეგ ზუსტად პასუხისმგებლობის აღება საკუთარ თავზე და ცხოვრებაზე. გადაბრალება თითქოს მხოლოდ ცოტა ხნით გათავისუფლებს ადამიანებს. კი გადაბრალება უფრო კომფორტული არის, რადგანაც ამ დროს ასე ვთქვათ, ჩვენთვის უფრო მარტივი არის ერთი შეხედვით, რომ თითქოს სხვა შეიძლება და მე აღარ მომიწევს სიტყვაზე გარჯა და ყველაფერი მოვა ჩემს ცხოვრებაში თავისით, მაგრამ ეს ყველაფერი ესე რო არ ხდება, ძალიან ძნელი არის, ძალიან დიდ დროს და ენერგიას ხარჯავთ პრინციპში უფრო მეტად, როდესაც ხებს ველოდებით, ძალიან მთელი წლები მიდის, მთელი ცხოვრება მიდის ამ დროს და შეიძლება ერთ დღეს აღმოვაჩინოთ რაღაცა ისეთ ხნიერ ასაკში უკვე, რომ მთელი
მთელი ცხოვრება გავუშვით ხელიდან, იმიტომ რომ სხვას ველოდებოდით, რომ სხვას უნდა შეეცვალა რაღაცა და ის ჩვენი ბრწყინვალება, რაც გვაქვს შიგნით, ის ნათელი ფერები, ის ასე ვთქვათ, ზურფას საგანძური, რაც შიგნით გვაქვს, ის სადღაც გაქრა და ვერ მოვახდინეთ ამის რეალიზება, იმიტომ რომ გარეთ გქონდა ფოკუსი და აი ზუსტად ეს ლაივის რეალურად ამას ეხება, რომ ჩვენ თავზე არ ვიყო პასუხისმგებლობა და ჩვენი საქმე არის, რომ ჩვენ თავად ვიბრწყინოთ. ეს არ არის სხვა ადამიანების საქმე, არ არის ცხოვრების საქმე, რაღაც სიტუაციების შედეგად რეალურად არ უნდა ხდებოდეს. ეს არის ჩვენი შინაგანი მდგომარეობა, რომელიც ყველაზე რთულ სიტუაციებში შეგვიძლია გქონდეს თუ ჩვენ ვიღებთ პასუხისმგებლობას ჩვენს თავზე. მე მინდა ძალიან საინტერესო რაღაც გაგიზიაროთ და მოგიყვეთ, ანდა კომენტარებს შევხედავ. ესე იგი, ეკაკ წერს, რომ რაღაც მაინტერესებს, აი მაგალითად ბიჭთან ყველაფერი კარგად მაქვს თითქოს და შემდეგ ხრება, რატო ხდება ასე. თუ ესეთი რაღაც მეორდება, შეიძლება აქაც გქონდეს ქვეცნობიერში ეს პროგრამა, რომ ურთიერთობები დიდხანს არ გრძელდება დაუშვათ, ან შეიძლება ჩვენ გქონდეს შიში სერიოზული ურთიერთობების და სადღაც გვაწყობდეს, რომ ეს ადამიანი გაქრეს, იმიტომ რომ შეიძლება თუნდაც აი ოჯახის შექმნასთან დაკავშირებით გქონდეს ასე ვთქვათ უარყოფითი გამოცდილება, ან ჩვენს ირგვლივ მყოფ ადამიანებს გქონდეთ უარყოფითი გამოცდილება და ჩვენ გვაწყობდეს, რომ ეს ადამიანი გაქრეს. ან უბრალოდ გჯეროდეს, რომ ის არ არის ბოლომდე სტაბილური და შიგნიდან გქონდეს მოლოდინო ერთ დღეს ის მაინც შეიძლება გაქრეს და ბოლომდე არ ვენდობოდეთ. ამასაც ჩვენ გაუცნობიერებოდ ვქნით ხოლმე. თუ ესე ხდება, ესე იგი ჩვენ რაღაცით ვიცვავთ ამას და ისევ ჩვენ შეგვიძლია ჩვენს თავზე მუშაობით, რომ ეს აღარ გამოიწვიოთ. ესე იგი, საომე წერს, რომ მე ჩაციკული ვარ იმ ვერ გამოსულ ურთიერთობაზე და არსებული ურთიერთობები ბორცს მიღმა რჩება. ამას ხვდები და მინდა რომ ამ გააზრებების და ნაგლეჯები დავაწყო საბოლოოდ ფაზრი. საომე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ძველი ურთიერთობებისგან გავთავისუფლდეთ, ან რას თუ არ გავთავისუფლდებით, ახლის ადგილი არჩება და ისევ ძველიდან გამომდინარე იქნება ხოლმე ჩვენი ურთიერთობები მსგავს ადამიანებს ვიზიდავთ, მსგავსი შეცდომები შეიძლება განმეორდეს და რეალურად იმ საფეხურზე ვართ და ზუსტად იმ საფეხურზე მყოფ ადამიანებს ვიზიდავთ ჩვენს ცხოვრებაში. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ძველი ურთიერთობები გავუშვათ, გავთავისუფლდეთ, ვაპატიოთ, მივიღოთ, ვაპატიოთ ჩვენს თავსაც და ეს ენერგია გამოვითავისუფლოთ, როდესაც გვაქვს წყენა, ბრაზი, გულის ტკივილი, ეს ძალიან დიდ ენერგიას გვართმევს და წარმოიდგინეთ, აი თუ ჩვენი ასე ვთქვათ 100%-იანი რაღაც ენერგიის 100% რო წარმოვიდგინოთ, ჩვენ შეიძლება 20%-ით ვცხოვრობდეთ და რაცნელი არის, რომ 20%-ით რაღაც ბედნიერება შევქმნათ, იმიტომ რომ ეს 80 უკან ვიქაჩება და არ გვაძლევს საშუალებას ის თავისუფლებას, რომ სრულიად 100%-ით ვიცხოვროთ, ასე ვთქვათ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამისგან გავთავისუფლდეთ და გავუშვათ ძველი ურთიერთობები, რომ ახალ ჯანსაღ ურთიერთობებს საფუძველი მივცეთ. მე გაცნობიერებული მაქვს მდგომარეობა, რომელშიც ვიმყოფები, მაგრამ ძალიან მიჭირს მუშაობა საკუთარ თავზე. წერს ქეთი. ამ შემთხვევაში ქეთი შეგვიძლია რომ ინდივიდუალურად ვიმუშაოთ, ჩემი ძალიან ბევრი პროგრამები მაქვს, ონლაინ-პროგრამები, მაქვს ვორქშოპი, სადაც შემიძლია რომ დაგეხმარო, რადგანაც ანუ საკუთარ თავზე მარტო მუშაობა ძალიან ძნელია. მეც ალბათ მარტო ჩემს თავზე, მარტო მე თვითონ რომ ვიმუშავ, ალბათ ვერ მოვიდოდი აქ სადაც დღეს ვარ, რომ არა ჩემი ტრენერები, ჩემი ფსიქოლოგები, ჩემი მასწავლებლები, ის პროგრამები, რაშიც მიმიღია მონაწილეობა ინდივიდუალურად, რამდენი ძალიან ბევრი სესია, ძალიან ბევრი ძალიან არ ვიცი, ასეულობით სესია გამიმიღე მგონი ინდივიდუალურად, კარგი ნაშრომი და ესეთი კარგი ნამუშევარი ვარ, ასე ვთქვათ, ძალიან მიცინებ ამაზე, მაგრამ შედეგები არის, რაც დავარია და ანუ ეს ყველაფერი რომ არ ყოფილიყო, ალბათ დღეს ვერ მეკრებოდა ის შედეგები და ძალიან გამიჭირდებოდა. ამიტომ ღირს ამაში დროის ინვესტიციას, ფინანსების ინვესტიციას არის. მე ძალიან ბევრი დრო მაქვს ამაში ჩადებული, ძალიან ბევრი ენერგია, ძალიან ბევრი ფინანსები მაქვს ამაში ჩადებული, რადგანაც მჯეროდა რომ ეს არ იკარგებოდა და ეს იქნებოდა იმის წინაპირობა, რომ კიდევ უფრო მეტი ბედნიერება, კიდევ უფრო მეტი სიუხვე, მეტი კეთილდღეობა და მეტი სიხარული შემოვიდოდა ჩემს ცხოვრებაში და რეალურად ეს ასეც ხდება.
ამიტომ ამ მხრივ არასდროს არ უნდა დავზოგოთ ჩვენი არც დრო, არც ენერგია, არც ფინანსები, ეკონომია არ უნდა გავაკეთოთ ამ მხრივ საკუთარ თავზე, რადგანაც ეს არის მე მგონი ერთადერთი, რაც პირიქით შემდეგ ყველაფერს გვიასმაგებს ცხოვრებაში, რადგანაც ჩვენ პირადად ვიცვლებით და ჩვენ ხვდებით სხვა არ ხვდებით, ჩვენ გვიბრუნდებით საკუთარ თავს, ასე ვიტყოდი და შემდეგ ყველაფერი ჩვენ ცხოვრებაში ჩვენ ხვდებით იმ ვიბრაციებზე, ასე ვთქვათ, რითიც უკვე სხვა უფრო დადებით სიტუაციებს და ადამიანებს ვიზიტავთ ჩვენ ცხოვრებაში და ასე ვთქვათ, ყველაფერიც მოდის ჩვენ ცხოვრებაში და უკვე სიუხვეშიც ვიწყებთ ცხოვრებას. რაღაც მინდა და ხო, მე თქვა, როგორ დავუშვათ, როგორ ავიღოთ პასუხისმგებლობა ჩვენს თავზე უფრო ადვილად. მე გაგიზიარებ სამ საქმეს, რომელიც ძალიან დამეხმარა მე და დღესაც ძალიან მეხმარება. გავაზიაროთ მეგობრებო, ყველა ეს ჩართვა მინდა რომ სამ საქმეზე რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა მოისმინოს, ეს არის, არ ვიცი, ძალიან ძლიერი ხედვა, ძალიან მაგარი ინფორმაცია, არ ვიცი რა შეიძლება ამას დავარქვა, რომელსაც თუ ჩვენ ცხოვრებაში დავნერგავთ და მის მიხედვით ვიცხოვრებთ, ძალიან დიდი ძალა შეიძლება მოვძებნოთ საკუთარ თავში, ჩვენი ცხოვრება შეიძლება სრულიად შევცვალოთ და შიგნიდან ვიბრწყინოთ და ეს საკუთარ თავს თავად მივცეთ. აი და გწერს რომ სამი საქმე ყველაზე მეტად მიყვარს. მე ძალიან მიყვარს ანა სამი საქმე სხვადასხვა სამ საქმეზე ძალიან კარგად საუბრობ და უფრო მათ და დეტალურად ჩემს ვორქშოპზე, რომელიც არის 25 მარტს სამუშაოს ვორქშოპი, აინაც იყო ჩემს ვორქშოპზე და ეს სამი საქმე ასე ვთქვათ პრაქტიკაშიც გადაგვაქვს უკვე სამუშაოს შესრულებით. ვაზიარებ ძვირფასო მეგობრებო ამ ლაივ ჩართვას და სამ თქვენ გააზიარებთ, მინდა გითხრათ რომ სამი გამარჯვებული ეყოლება ჩვენს დღევანდელ ლაივ ჩართვას. პირველი გამარჯვებული მიიღებს ინდივიდუალურ სესიას ჩემთან, მეორე გამარჯვებული უფასოდ მოხდება ჩემს სამუშაოს ვორქშოპზე, რომელიც 25 მარტს არის და მესამე გამარჯვებული მიიღებს სიყვარულით, რომელზეც ლაივის ბოლოს ვისაუბრებ. ძალიან ისე ვერ ვითმენ და გითხრათ, იმიტომ რომ კარგი ინფორმაცია მაქვს თქვენთვის ძალიან. განსაკუთრებით მათთვის, ვისაც ოდა რომ შიგნიდან იბრწყინოს და ასე ვთქვათ გამოასხივოს ბედნიერებად, სიხარულით, სიყვარულით, ყველაფერი დადებითი, რაც შიგნიდან გვაქვს. და გავაზიაროთ ეს ლაივ ჩართვა, ყველაზე აქტიური ადამიანები იქნებიან გამარჯვებულები დღეს, ამიტომ კომენტარების წერა, ლაივის გაზიარება, შეკითხვების დასმა, ანა გვეკითხება როგორ გავიმარჯვოთ. ვიყოთ ძალიან აქტიურები დღეს ამ ჩართვაზე, გავაზიაროთ, მე ვიცი, მრავალჯერ ეს ლაივ ჩართვა, რომელსაც შეიძლება მეტი ადამიანი შემოგვიერთდეს, ამდენჯერმე გავაზიაროთ და არ მოგვერიდოს გაზიარება. ნათუ გაგწერს ვორქშოპი მინდა. შეგიძლიათ ყველანი დარეგისტრირდეთ ვორქშოპზე, ეს არის შესაძლებელი. პრინციპში შემიძლია აქვე რატომაც არა, პრინციპში ახლა შემიძლია რომ ეს ლინკი გამოგიგზავნოთ, რა ლინკითაც შეგიძლიათ რომ დარეგისტრირდეთ ვორქშოპზე. პრინციპში აქ დავწერ იმ ლინკს, სადაც შეგიძლიათ მეტი ინფორმაცია მიიღოთ. აი ხა დავაკომენტარე. ხო, ვორქშოპის გვერდი შეგიძლიათ გადახდილეთ და მეტი ინფორმაცია მიიღოთ, 25 მარტს სტარტდება და ასე ვთქვათ, ვაზიარებთ და ყველაზე აქტიური ადამიანი, სამი ყველაზე აქტიური დღევანდელი მსმენელი მიიღებს ამ სამსახურს ქარს და აქტიურობა შედის კომენტარების დაწერა და ხედავ რომ ძალიან ბევრი კომენტარები, იმდენად ბევრი არის რომ ყველა საკითხვას ვერ ვახერხებ და ვიმეტონებ რომ რაღაცაერთ მოვახერხებ, მაგრამ ლაივების შემდეგ აუცილებლად წავიკითხო ყველა კომენტარს და რა თქმა უნდა ვაზიარებთ ყველანი. და სამ საქმეს რაც შეეხება, სამი საქმე არის ბაირონ ქეითის სამუშაოს ნაწილი, რაზეც რეალურად დგას ალბათ ბაირონ ქეითის სამუშაო. ეს არის ჩემი საქმე, შენი საქმე და უფლის საქმე. არსებობს ჩვენ ცხოვრებაში სამნაირი საქმე. ერთი არის ჩემი საქმე, მეორე შენი საქმე და უფლის საქმე. და რას ნიშნავს ეს? ჩემი საქმე არის ჩემი ფიქრები, ჩემი შეხედულებები, ჩემი აზროვნების სტილი, თუ როგორ ვცხოვრობ, რა გადაწყვეტილებებს ვიღებ, როგორ ვმოქმედებ. ანუ ყველაფერი რაც არის ჩვენი კონტროლის ზონაში. ეს არის ჩვენი საქმე. ის თუ როგორი არის ჩემი ცხოვრება,
პირადად ანუ ჩემი დამოკიდებულება, ჩემი ინტერპრეტაცია, ჩემს ცხოვრებასთან დაკავშირებით. ანუ ეს არის ჩემი საქმე. შენი საქმე, ანუ სხვა ადამიანების საქმე, ეს არის მათი ფიქრები, მათი შეხედულებები, მათი ცხოვრების წესი, ბედნიერები არიან თუ არა. ასე ვთქვათ, უხარიათ თუ არა, წარმატებულები არიან თუ არა, რეალიზებულები არიან თუ არა, ანუ ის თუ როგორ ცხოვრობენ სხვა ადამიანები, ეს არის მათი საქმე, აი მშობლების შემთხვევაში შვილი დავუშვათ რამდენად კარგად სწავლობს, ეს არის შვილის საქმე და რა მშობლის საქმე არის მაგალითი მისცეს რა თქმა უნდა, მაგრამ აი აქ ხშირად ხდება ხოლმე აღრევა ამ საქმეების რასთან დაკავშირებით ცოტა ხანში ვიტყვი უფრო მეც, ანუ სხვა ადამიანის, ანუ შენი საქმე, სხვა ადამიანის საქმე, ეს არის მათი ცხოვრება, მათი გადაწყვეტილებები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხანში გიპასუხებ, მაკა, ხოლო უფლის საქმე არის ეს, რომ დავუშვათ, როგორი ამინდი იქნება, სიტყვაზე იწვევებს თუ თოვლი იქნება, თუ მზე გამოვა, დავუშვათ, მიწის როცა ხდება, ან წყალდიდობა, სხვადასხვა სტიქიური უბედურება, ადამიანი რამდენი ხანი იცხოვრობს, ანუ ის, რაც ადამიანის ძალას მემატება, ეს არის უფლის საქმე. როდის ჩნდება ჩვენს ცხოვრებაში სტრესი, და როდის ვქრებით შიგნიდან და ვეღარ ვწყინავთ, როდის ვკარგავთ ძალიან დიდ ძალას. თქვენი აზრით, აბა მომწერეთ კომენტარებში. თქვენი აზრით, როდის ვკარგავთ ძალას, როდის ვქრებით და ასე ვთქვათ, როდის ვართ სტრესში. როცა სხვების ცხოვრებით ცხოვრობს, სხვის ცხოვრებაზე ფიქრებით, მაგრამ მისი ცხოვრებით უკვე ორი ადამიანის ცხოვრობს, ხოლო შენით აღარავინ. არაჩვეულებრივია ის ზუსტად ძალიან სწორად თქვით ირინა. როდესაც ვწყობებთ ჩვენს საქმეს და გადავდივართ სხვა ადამიანის საქმეში, ან უფლის საქმეში, ანაწერს რომ როდესაც საკუთარ თავზე მუშაობ ერთ კონკრეტულ სფეროში და ზუსტად ამ სფეროს სიტუაცია უარესდება, აი შეკითხვა არის, გამოსანი დაბლა მიდიხარ, ვიდრე სამთეს ის ამასთან დაკავშირებით მოგვიანებით გეტყვით. ანუ როდესაც ზარწორად დაწერა ირინამ, როდესაც სხვების ცხოვრებით ცხოვრობ. როცა გადავდივართ სხვა ადამიანის საქმეში და რას ნიშნავს სხვა ადამიანის საქმეში გადასვლა. ესე იგი, კი, სავარაუდოდ, როდესაც სხვების ნამოქმედებას უფრო მეტ დროს უთმობ ვიდრე ჩვენსაც კონფლიქტების დროს, როცა საკუთარ თავზე აღარ ვფიქრობ. აი, სხვათა შორის ერთ ანკეტაში ესეთი кейსი მივიღე, იმ ანკეტაში, რომელიც ლაივის წინ გამოვაქვეყნე, რომ ერთი ადამიანი გვწერდა, რომ ჩემს ცხოვრებაში, ანუ იყვნენ ადამიანები, რომელთაც თითქმის მთელი ცხოვრება მიუძღვენი, მაგრამ მათ ისინი მიმატოვეს და ისინი ცუდად მომექცნენ, იმედი გამიცრუეს და აღმოვაჩინა, რომ მათ იმაზე წინ ვაყენებდი ვიდრე საკუთარ თავს. ძალიან ხშირად ხდება. კომენტარებში დაწერეთ ვის ქონიათ მსგავს სიტუაცია და მეც თქვენთან ერთად ხელს წევ და ვიტყვი რომ მეც ქონია ბევრჯერ ესეთი სიტუაცია. იმიტომ რომ ამ დროს გადავდივართ სხვის საქმეში. აი ანაწერს რომ როცა ვკარგავთ კავშირს რეალობასთან, როცა უარყოფით ფიქრებს ვეჯაჭვებით, როცა სხვა ადამიანის საქმე გონია, შენი საქმე, ანუ სხვების ცხოვრებით ცხოვრობ და შენი გონია. ზუსტად, როდესაც სხვების შეხედულება ჩვენზე უფრო მთავარია ვიდრე ჩვენი. მარიამი წერს ესე იგი, ხო, აი კეთი გვწერს, რომ მაგალითად, როდესაც იმაზე ვნერვიულობ, იმაზე ვშფოთავ, რაც ჩემზე დამოკიდებული არანაირად არის. თეა გვწერს პლუსი, ხო, როცა მიჯაჭვულობა გაქვს, საშკა გვწერს მე. ხო, ანუ ესე იგი, ამ დროს ჩვენ გადავდივართ სხვების საქმეში და როგორ გამოიყურება სხვების საქმეში გადასვლა. მაგალითად, მე მინდა მან დამირეკოს. ან მე მინდა მას ვუყვარდე, მე მინდა მან მაღიაროს. ან დავუშვათ, ის უფრო კეთილი უნდა იყოს, ის უფრო კარგად უნდა მომექცეს, ის უფრო ყურადღებიანი უნდა იყოს და გვერდით უნდა მედგას, როდესაც ის მე მჭირდება. დავუშვათ, ის მას უნდა ვახსოვდე. ან დავუშვათ, ის ბედნიერი უნდა იყოს, მან თავისი შესაძლებლობების რეალიზება ბოლომდე უნდა მოახდინოს, მას მე უნდა ვჭირდებოდა და ასე შემდეგ. ანუ როდესაც რაღაცას ვითხოვთ სხვებისგან. ამ დროს ვიმყოფებით სხვების საქმეში, როდესაც რაღაც გვჭირდება სხვებისგან, თუნდაც ძალიან ხშირად რა გვჭირდება ხოლმე? სიყვარული, აღიარება, პატივისცემა, მოწონება, კარგი შთაბეჭდილების დატოვება, ანუ სიტყვაზე ვხვდებით ადამიანს, ვიცნობთ, ან უბრალოდ ურთიერთობა ყოველდღიურად და როდესაც გვინდა რომ სიტყვაზე
მაგალითად მის თვალში კარგი გამოუჩნდეთ. ამ დროს ვის საქმეში ვართ? მის საქმეში. ვისი საქმე არის მას მოვეწონებით თუ არა მისი? ვისი საქმე არის მე მომწონს ჩემი თავი თუ არა და თავისუფლად გამოვხატავ თუ არა ჩემი? ანუ როდესაც გვინდა რომ სხვაზე შთაბეჭდილება დავტოვოთ, ან დავუშვათ სხვა პატივი გქცეს, აი არის ხოლმე სიტუაცია რომ დავუშვათ ის მადლიერი არ არის, არ მაფასებს, იმდენი გავუკეთე და ვერ დაინახა. ვისი საქმე არის ის დაინახავს თუ არ დაინახავს? მისი საქმე არის. და როდესაც ვფიქრობთ რომ მან ბევრი უნდა დაინახოს, მან კარგად უნდა გააცნობიეროს როგორი მნიშვნელოვნები ვართ მათთვის და ასე შემდეგ, ანუ ეს არის მის საქმეში გადასვლა, ანუ მისგან ვითხოვთ სიტყვას, სიყვარულს, იმის განცდას, რომ ჩვენ მისთვის საჭირო ვართ და ვცდილობთ რომ მისი გავლით მოახდინოთ საკუთარი თავის რეალიზება. ძალიან მაგრამ ამას ამბობს ძალიან კარგი სიტყვებით ამბობს ბაირონ კეიტი, ჯერ ინგლისურად ვიტყვი და შემდეგ ქართულად. ანუ არა self realization, არამედ other people realization. ანუ არა თვით რეალიზება, არამედ სხვა ადამიან რეალიზება, სხვა ადამიანით რეალიზება. ეს პირდაპირ სიტყვებით თქვა სხვა ადამიან რეალიზება. არის ხოლმე ხშირად შვილებ რეალიზება, მეუღლე რეალიზება, მეუღლით რეალიზება, საყვარელი ადამიანით რეალიზება, მეგობრებ რეალიზება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ თითქოს ვცდილობთ ხოლმე რომ სხვა ადამიანები შეიცვალონ, მათ რაღაცები გაგვიკეთონ და ამითი გამოვხატოთ საკუთარი თავი და საკუთარი არსი. და ესე დროს რა ხდება? შეიძლება გაგვიჩნდეს მარტოობის განცდა, განსაკუთრებით პირად ცხოვრებაში, რომ გვაქვს განცდა, რომ მაგალითად მან მიგვატოვა, ან დაგვტოვა, ცუდად მომექცა. მაგრამ ვინ არის ეს ერთადერთი, ვინც დაგვტოვა? ეს ვართ ჩვენ. მე ვტოვებ საკუთარ თავს, როდესაც მის საქმეში გადავდივარ. მე ვცხოვრობ მისი ცხოვრებით, ანუ ორი ადამიანი ცხოვრობს, ერთი ადამიანი ცხოვრებით, ძალიან სწორად დაწერა ირინა და ჩემთან აღარავინ აღარ არის. რომ ჩემი ცხოვრებითი ცხოვრება, სად არის ჩემი ემოციები, სად არის ჩემი მოქმედებები, სად არის ჩემი ბედნიერება, ჩემი სხივი, რომელიც შიგნით მაქვს. ვეღარ ვწყინავ ვქრები, იმიტომ რომ ჩემი ბრწყინვა და ჩემი ასე ვთქვათ, შინაგანი კაშკაში და ნათება გახდა დამოკიდებული სხვა ადამიანზე. ის მას თუ მოვწონო, ან მას თუ უნდა ჩემთან ურთიერთობა, ან ის თუ მაღიარებს, ან ის თუ პატივს მიცემს, ან მეტყვის რომ უიშენა კარგი ყოფილხარ, აჭკვიანი ყოფილხარ, აქამდე როგორ ვერ შეგამჩნია და ასე შემდეგ. ამ დროშებე გავწყინდეთ, იმიტომ რომ ვიფიქროთ რომ თურმე კარგი მყოფილვარ. მაგრამ საკუთარ თავს როგორ მოვეკეცი, რომ მე ველოდებოდი რომ ჯერ სხვას დაენახა და ამ დროს ძალიან გვწყინს ხოლმე საკუთარი თავისგან, თუ სხვა გვიცრუებს იმედ, ჩვენ თავად ვუცრუებთ ხოლმე საკუთარ თავს იმედ. ყველაზე მეტად აი ეს ბრტყივა ხოლმე, ის კი არ ბრტყივა რომ ვიღაცამ გვაწყენა ნამდვილად მოგოც ან გული გვატკინა ან იმედი გავიცრუა. ბრტყივა ყველაზე მეტად ის რომ საკუთარი თავი გავიმეტეთ და საკუთარ თავს ესე მოვეკეცით და აი ეს არის ხოლმე ყველაზე მტკივნეული. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის გავაცნობიეროთ რომ ყველა ადამიანთან ურთიერთობა იწყება პირველ რიგში საკუთარ თავთან ურთიერთობით და მნიშვნელოვანი რომ ჩვენ დავრჩეთ საკუთარ საქმეში და რაც მინდა რომ სხვა მომცეს ეს მივცე საკუთარ თავს. რატომ მინდა მაგალითად რომ სხვა მაღიარო, სხვა აღიარებაზე მქონდეს ცოტა ხნის წინ ლაივ ჩართვა, იმიტომ რომ შემდეგ მე თავად ვაღიარო ჩემი თავი. რატომ მინდა რომ სხვას ვუყვარდე? იმიტომ რომ შემდეგ მე თვითონ მიყვარდეს ჩემი თავი და გავაცნობიერო რომ მე თურმე ღირებული და კარგი ადამიანი ვყოფილვარ. ან რატომ მინდა რომ სხვამ დამაფასოს, რომ მე შემდეგ მე უფრო მეტად დავაფასო ჩემი თავი, ხო? და ანუ რეალურად ეს ხმისი გავლით გვინდა რომ მივიღოთ და მივცეთ საკუთარ თავს. და ეს გზა არის ძალიან გრძელი, ძალიან არასტაბილური და მუდმივად იმ შიშით სავსე რომ შეიძლება ეს დაგვეკარგოს, რადგანაც ჩვენ არ ვართ ამისი წყარო და შეიძლება ის ადამიანი გაქრეს ჩვენს ცხოვრებაში, ან უბრალოდ ცუდად მოგვექცეს, ასე ვთქვათ, ან მოგვატყუოს, ან გვაწყენოს და ასე შემდეგ და ჩვენ ვართ ის ერთადერთი, ვინც ცუდად ექცევა საკუთარ თავს. და აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ გავაცნობიეროთ, რომ ჩვენი პასუხისმგებლობა არის და სხვათა შორის აი საკუთარ საქმეში დარჩენა, საკუთარი ცხოვრებით ცხოვრებაში ძალიან კარგი გაგვეხმარება ერთი მაგალითი, ძალიან კარგი მაგალითი არის, აი რო წარმოვიდგინოთ ხე, ხო? რომ ასე იგი ვგავთ რაღაც სივრცე არის მოცემული და ვგავთ ხეებს. თითოეულ ხეს ხო სჭირდება თავისი სივრცე, სადაც ის გაიზრდება, სადაც მისი ადგილი იქნება, ხო? და წარმოვიდგინოთ, რომ იმ ერთ სივრცეში დავუშვათ 2 ხე ჩავრგეთ, ან 3, ან 5, ვერც ერთი ხე ვერ ირგება, იზრდება უბრალოდ, იმიტომ რომ მას არ აქვს თავისი სივრცე რომ გაიზარდოს. მას სხვა ხეები უშლით ხელს, რომ ის გაიზარდოს, ან თუნდაც ერთ ადგილას როცა 2 ხე არის
ჩარგული არც ერთი არ აძლევს ერთმანეთს გაზრდის საშუალებას, იმიტომ რომ არც ეს აღარ დარჩათ სივრცეს. უბრალოდ აი ამას გავს სხვის საქმეში ყოფნა, რომ მე გადავდივარ იმ ხის სივრცეში, რომელიც დავთავის სივრცე და ასე ვთქვათ, იქ უნდა გაიზარდოს და ჩემს სივრცეს ვტოვებ და ჩემს სივრცეში არაფერი აღარ იზრდება და იქაც აღარ იზრდება ის, რაც უნდა გაზრდილი იყო, იმიტომ რომ მასაც არ ვაძლევ თავისუფლებას, ამ მოსიმთქვის საშუალებას და აი ეს მაგალითი ძალიან ცხადად გვაჩვენებს, როგორ გამოიყურება სხვის საქმეში ყოფნა, მაგრამ მე რო დავბრუნდა ჩემს საქმეში, სადაც ჩემი ხე უნდა გაიზარდოს, ასე ვთქვათ, ნუ ჩემი სივრცე მეძლევა, სადაც მე შემიძლია გავშალო ტოტები, გავშალო ხელი, ვიყო ბედნიერი და გავაკეთო ის, რაც მინდა და იმ ხესაც მივცე საშუალება, რომ ისიც გაიზარდოს. აი თუნდაც ურთიერთობაში მას თუ ვაძლევ თავისუფლებას, რომ ის იყოს ისეთი, როგორიც არის, მას თავის სივრცეს თუ ვაძლევ, ისიც ბედნიერია და მეც ბედნიერი ვარ ჩემს სივრცეში და მე ვარ სავსე და მე ვბრწყინავ, იმიტომ რომ ჩემი სივრცე მაქვს და ჩემი ადგილი მაქვს და ეს რეალურად ყველას გვინდა ჩვენ რომ გქონდეს, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ არ ვიცით ხოლმე როგორ გქონდეს, ამიტომ გადავდივართ ხოლმე სხვა ადამიანების სივრცეში და ვიწყობთ სხვა ადამიანების ცხოვრებას და სხვა ადამიანებით რეალიზებას და შემდეგ ამიტომაც ვტკივებული, ამიტომაც ვქრებით და ვეღარ ვბრწყინავთ, იმიტომ რომ ჩვენი ბრწყინვა ხდება სხვა ადამიანების საქმე და მათი პასუხისმგებლობა, რაც რეალურად მათი პასუხისმგებლობა არ არის. ჩვენი ბედნიერება არის ჩვენი პასუხისმგებლობა, ჩვენი ბრწყინვა შიგნიდან არის ჩვენი პასუხისმგებლობა, ჩვენი წარმატება არის ჩვენი პასუხისმგებლობა, ჩვენი ჯანმრთელობა არის ჩვენი პასუხისმგებლობა, ჩვენი ცხოვრება მთლიანად არის ჩვენი პასუხისმგებლობა და ეს არ არის არც ჩვენი მშობლების პასუხისმგებლობა, არც ჩვენი შეყვარებულის პასუხისმგებლობა, არც ჩვენი მეუღლის პასუხისმგებლობა, არ ჩვენი მეგობრების პასუხისმგებლობა. ანუ არავის პასუხისმგებლობა არ არის, ეს არის მხოლოდ ჩვენი პასუხისმგებლობა და ეს შეიძლება მოგვეჩვენოს თავიდან ცოტა რთულად, მძიმედ, რომ ანუ ესე კი თავის ტკივილად, რომ აუ ეხლა მთელ ჩემს ცხოვრებაზე მე უნდა ვიყო პასუხისმგებლობა, მე უნდა ვიშრობო, მე უნდა გავაკეთო ამდენი რაღაცა, მაგრამ რეალურად ეს ძალიან ბედნიერება არის, რომ რა მოგარი მარტო ჩემზე ყოფილა დამოკიდებული, ნებისმიერ სიტუაციაში მე შემიძლია ეს ძალა, ეს საყრდენი ვიპოვო და ყველგან შეგვიძლია ჩვენ ვიბრწყინოთ თუ ჩვენ საქმეში ვართ. აი თუნდაც ნებისმიერ სტრესი ან ესეთი სიტუაცია რომ გავიხსენოთ ჩვენ ცხოვრებაში, როდესაც ხო ჩვენი ცხოვრებაში ან ვინერვიულებთ ან გონება რამდენჯერმე გამეფანტაო. მეც გამეფანტა ალექსანდრე და ვთიშავ ხოლმე მესენჯერს დროებით, რომ კარგად მოусმინო თინის. გონება, ანუ მე ხო არ ვსაუბრობ გაფანტულად, თუ უბრალოდ სხვადასხვა სიტუაციები გიფანტავთ, რომ ვიცოდე. ხო. ალბათ ეგო არ გვიშვებს რომ გავთავისუფლდეთ თვითონ, არა მე უსმენ რაღაცებს მიმახსენდება, გასაგებია. ალბათ ეგო არ გვიშვებს რომ განთავისუფლდეთ თვითონ, ეგოსგან სანამ არ განთავისუფლდებით არაფერი გვეშველება. რაც საკმაოდ რთული არის. საკმაოდ რთული არის, მარია, მაგრამ არა შეუძლებელი. მინდა გითხრა, რა თქმა უნდა, სჭირდება თავისი დრო, ენერგიაც, ძალისხმევაც, მონდომებაც, ფინანსებიც, რადგანაც რომ სხვა პროფესიონალთან ვიმუშაოთ, ამისთვის გვჭირდება ინვესტიცია, რომ ჩავდოთ საკუთარ თავში. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა გვჭირდება, მაგრამ ამის შედეგი არის ბრწყინვალე და ამაზე ღირებული ინვესტიცია არაფერში არ შეგვიძლია გავაკეთოთ. შეგვიძლია ვიყიდოთ მანქანა, სახლი, დასაცმელები, ძალიან რაღაც გავაკეთოთ, მაგრამ ცოტა ხანი გაგვიხარდება, მაგრამ მე რა ჩვენი პიროვნება ხომ არ განვითარებულა. ჩვენ ხო უფრო მეტად ჩვენს თავს არ დავიწყდით ამითი და ყველაზე მნიშვნელოვანი არის რომ ვიფიქროთ ზუსტად საკუთარ თავთან დაბრუნებაზე და ამ საკუთარ თავზე მუშაობაზე, რომ გავთავისუფლდეთ იმისგან, რაც გვიშლის ხელს. ესე იგი, სხვის საქმეში ჩარევა შეიძლება ჩაითვალოს რჩევის მიცემა. კი, რა თქმა უნდა, რჩევის მიცემაც ესეც სხვის საქმეში ყოფნა არის. მაშინ თუ ადამიანი გთხოვს, რომ სიტყვაზე მირჩია რა გავაკეთო ამ სიტუაციაში, შეიძლება რა თქმა უნდა ვირჩიოთ და ასე ვთქვათ, კარგი არის ხოლმე, როდესაც საკუთარი თავიდან გამომდინარე ვირჩევთ ხოლმე, რომ მაგალითად შენ ესე კი უნდა მოიქცე, არამედ მე უბრალოდ ესე მოვიქცევდი. აი ესეთ სიტუაციაში რომ მე ვიყო, სიტყვაზე ჩემი აზრით ესეთი ვთქვათ, ქმედება ან გადაწყვეტილება იქნებოდა კარგი, მაგრამ შენ გაქვს შენი სივრცე და შენ შეგიძლია გააკეთო ის, რაც შენ გინდა, მაგრამ როდესაც გადავდივართ სხვა ადამიანების საქმეში და ცხოვრებაში, რომ შენ ესე უნდა გააკეთო, შენ სხვანაირად უნდა იცხოვრო, შენ ეს გჭირდება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ამ დროს ხდებით სხვა ადამიანები რეალიზებულები, რომ ჩვენ გვინდა იმან გააკეთოს ის, რასაც ჩვენ ვერ ვაკეთებთ, ან ჩვენთვის ეს რთული არის და მან გააკეთოს და დაგვანახოს მაგალითი, რომ ეს შესაძლებელი არის, რომ უი რა კარგია ამის გაკეთება შეიძლება და ასე ვთქვათ, მერე ჩვენ
ჩვენც რომ მას მივყვეთ და ჩვენც ესე გავაკეთოთ ხოლმე. და ესაც არის სხვა ადამიანების რეალიზება. ზოგადად ჩემს მიცემა ადრე ხო, სანამ ასე ვთქვათ, კოუჩინგი გაჩნდებოდა ჩემს ცხოვრებაში, ძალიან მიყვარდა ხოლმე ჩემს მიცემა და აი ყველას დარიგება რომ შენ ესე უნდა გააკეთო, შენ ისე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და თავი მეგონა ძალიან ბძენი და ეს სხვა სვის ომში ბძენიაო, ხო იცი? მაგრამ საკუთარ სიტუაციებში რაღაცნაირად ცოტათი მირთულდებოდა ხოლმე ეს ეტაპს. აი კოუჩინგი როდესაც შემოვიდა ჩემს ცხოვრებაში, რჩება, აი არ ვიცი, ძალიან იშვიათად შემიძლია მოვიძებნო სიტუაციები, როდესაც ესე პირდაპირ შეიძლება რჩება მივცე ადამიანს. ყოველთვის საკუთარი თავიდან გამომდინარე შეიძლება რაღაც ვუთხრა, რომ მე უბრალოდ ესე დროს რას გავაკეთებდი. მაგრამ იმ ადამიანს ეს სიტუაცია რახან შეხვდა, ესე იგი მას რაღაც გაკვეთილის მიღება სჭირდება და მან თავად უნდა იყოს თავისი გზა და ყველა ადამიანში არის ეს გზა და ეს გადაწყვეტილება და იმ ადამიანმა ჩვენზე უფრო კარგად იცის რა უნდა გააკეთოს და ჩვენი რჩევა რეალურად ჩვენს ცხოვრებას უფრო შეიძლება შეესაბამებოდეს ვიდრე მის ცხოვრებას, რადგანაც მას აქვს თავისი წვნებულებები, თავისი შეხედულებები, თავისი აზრი და ასე შემდეგ და მაგალითად ჩვენ რომ ურჩევთ ეს გააკეთე, მან შეიძლება ეს გააკეთოს და პირიქით ძალიან ცუდი რაღაც შეიძლება მოხდეს მის ცხოვრებაში, იმიტომ რომ ამის ამოქმედების შესრულება შეიძლება მისთვის ქვეცნობიერის დონეზე ასოცირდებოდეს საფრთხესთან მაგალითად და ძალიან დიდი პასუხისმგებლობა არის სხვისთვის რჩევის მიცემა და რეალურად ძალიან დიდი რისკი არის და როცა ჩვენიდან გამომდინარე ვეუბნებით, ამ დროს მას ვაძლევთ სივრცეს, რომ მან იმოქმედოს გადაწყვეტილებას იღებს ის. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. რუსკაკ წერს, რომ თინი მაინტერესებს საკუთარი ძალებით შესაძლებელი ამ ყოველფრისგან განთავისუფლება, თუ აუცილებლად ფინანსებია საჭირო. ანუ რომ გავაცნობიეროთ ეს ყველაფერი და ვიმუშაოთ ჩვენ თვითონ საკუთარ თავზე. საკუთარ თავზე ჩვენი შეგვიძლია ვიმუშაოთ, რა თქმა უნდა, ამისთვის არის უამრავი წიგნი, ძალიან ბევრი ვიდეო არის ინტერნეტში, ძალიან ბევრი მასალა არის, თუნდაც უფასო წყობაში, რითიც შეიძლება ჩვენს თავზე ვიმუშაოთ, მაგრამ რამდენად ღრმად ვიმუშავებთ, ეს უკვე არის სხვა საკითხი. როდესაც ჩვენ ვიმუშავებთ იმ ადამიანთან, რომელსაც ეს გზა უკვე გაიარა, ის ჩვენთვის ხდება კატალიზატორი, ასე ვთქვათ, რომელიც კიდევ უფრო სწრაფად, კიდევ უფრო ადვილად, კიდევ უფრო მტკივნეულოდ ამ გზას გვატარებს და გვეხმარება, რომ ეს შედეგები მივიღოთ უფრო მალე, უფრო სიღრმისეულად, უფრო მყარად, ვიდრე ამას დამოუკიდებლად მოვახერხებდით. ჩვენ შეიძლება ამაში ჩავდოთ ისე წლები, არ ვიცი, 10 წელი, 5 წელი, ძალიან ბევრი დრო, ძალიან ბევრი ენერგია, ძალიან ბევრი ეჭვები შეიძლება გაგვიჩნდეს, ან სიტყვაზე სწორად მივდივარ, ან ნებისყოფა არ გვეყოს და ასე შემდეგ, მაგრამ როდესაც იმ ადამიანთან ვიმუშავოთ, ვინც ამით არის დაკავებული, ვისაც აქვს თავის თავზე ეს შედეგები და ვინც რეალურად ამის პროფესიონალია და ვის საქმეც არის ეს, მასთან ერთად ბევრად უფრო ადვილად, მტკივნეულოდ შეიძლება ეს შედეგები გქონდეს და რაც მთავარია, აი არის ხოლმე მეც მუშაობ ჩემს თავზე ბევრს დამოუკიდებლადაც მუშაობ. თუმცა მე დავიწყე სხვა პროფესიონალებთან ერთად საკუთარ თავზე მუშაობა და პარალელურად რა თქმა უნდა დამოუკიდებლად მუშაობდი და დღესაც არის ხოლმე სიტუაციები, სადაც მე მჭირდება გარედან დახმარება, მჭირდება ჩემს ფსიქოლოგთან ვიზიტი, ან ჩემს კოუჩთან სესია, ან ჩემს მენტორთან სესია, რადგანაც არის ხოლმე მომენტები, სადაც შეიძლება საკუთარი თავი გაგვისხდეს და შეიძლება რაღაცნაირად ბოლომდე ვერ კონცენტრირდეთ, წავიდეთ სიტყვაზე, სხვა რაღაცით დავკავდეთ, ან დაძინება მოგვინდეს ამ დროს და რაღაცნაირად ასე ვთქვათ არ ვერ მოვახციოთ კონცენტრირება, იმიტომ რომ ხვდებით, რომ აქედან გამომდინარე ჩვენ შევიცვლებით, ჩვენი ცხოვრება შეიცვლება და ჩვენს ეგოს ეშინიათ ცვლილებების, რადგანაც ეს კომფორტის ზონიდან გამოსვლა არის ახალი ტერიტორია და ამ ადამიანთან ერთად ამას ვაკეთებთ მტკივნეულოდ და უფრო სწრაფად და უფრო ადვილად ვაკეთებთ და ზუსტად იქ სადაც ჩვენ ვფერხდებით, იმ ადამიანთან ერთად აღარ შევფერხდებით და ამ დროს კიდევ უფრო მეტი ძალა შემოდის ჩვენში, კიდევ უფრო მეტ მხარდაჭერას ვიღებთ, რა თქმა უნდა ეს ყოფილი ჩვენში არის, მაგრამ კიდევ უფრო ადვილად, მარტივად და მტკივნეულოდ, კიდევ უფრო ნაკლები დროის და ენერგიის და ძალის ხარჯზე და ნაკლები შეცდომების ხარჯზე შეიძლება ეს გამოგვივიდეს. თუ მარტო ვაკეთებთ, შეიძლება ისევ ერთ წრეზე ვიტყვიაო და რაღაც ან ცოდნა, ან კომპეტენცია არ გვიყოს, რომ ჩვენ საკუთარი თავი აქედან გამოვიყვანოთ, ან უბრალოდ ის სიღრმეში ვერ ჩავიდეთ საკუთარ თავთან იმ მომენტში და შეიძლება კიდევ მსგავს სიტუაციები განმეორდეს, კიდევ უფრო უარესი ურთიერთობების სიტუაციები მოვიზიდოთ და უბრალოდ რატომ უნდა დავკარგოთ ამდენი დრო, როდესაც შეიძლება რომ ასე ვთქვათ, გამოვიყენოთ პროფესიონალი ამ საქმეში. არის ხოლმე სიტუაციები და ხშირად არის ხოლმე ესეთი განცდა, რომ შეიძლება სიტყვაზე
არ მქონდა საკმარის ფინანსები, რომ ეს გავაკეთო ჩემს ცხოვრებაში. მეც მქონია ჩემი ტრენინგები, რაზეც დავდივარ, არ ვიცი, ნეტა ნეტა უფრო იაფიღებდეს, ბევრჯერ მქონია ესეთი ფიქრი, იმიტომ რომ მართლა ძალიან ძვირი ღირს ხოლმე ის ტრენინგები, რასაც ვესწრები და ის კონსულტაციები, რომელსაც ის სესიები, რომელსაც ვიტარებ ხოლმე საკუთარ თავზე, ძალიან დიდი ინვესტიცია მაქვს, ასე ვთქვათ, ამ ხრივ ჩადებული საკუთარ თავში და მეც მქონდა ხოლმე ესეთი განცდა, რომ აი და უშოთ ის ძალიან ძვირი ხო არ არის და აი ეს რომ რაღაცა სიტყვაზე მე რას ვიზამ და მე იმის ყიდვა რომ მინდა იმას რომ ვეღარ ვიყიდიან იქ რომ ვეღარ წავალ და ასე შემდეგ. ესეთი ფიქრები ძალიან ხშირად მქონია, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ საკუთარ თავზე მუშაობაში რა ინვესტიცია ჩავდე, ისეთი ჭკვიანური გადაწყვეტილება არაფერში არასდროს არ მიმიღია ალბათ, რადგანაც ეს ყველაფერი ათმა გადაბრუნდა შემდეგ ჩემს ცხოვრებაში, ბედნიერების სახითაც, ფინანსების სახითაც, კარგი სიტუაციების სახითაც, შინაგანი მდგომარეობის სახითაც. ამიტომ არასდროს არ არის, არასდროს არ უნდა გავაკეთოთ ჩვენს თავზე ეკონომია და როდესაც ამ გადაწყვეტილებას ვიღებთ, ყველაფერი მოდის ჩვენს ცხოვრებაში, ყველანაირი ფინანსები მოდის, როდესაც ჩვენ ვიღებთ ამ გადაწყვეტილებას. ერთ მაგალითს მოგიყვებით, თუ გინდათ, თუ გჭირდება შთაგონება ამ კუთხით, გაინტერესებთ? რომ არის ხოლმე რომ სიტყვაზე შეიძლება არ გქონდეს საკმარისი ფინანსები იმისთვის, რომ თუნდაც საკუთარ თავზე მუშაობთ ან ტრენინგებს დავესწროთ. აი, მაინტერესებს, თუ გინდათ, მოვწერეთ ჩატში და მოგიყვებით ერთ მაგალითს. როდესაც ამ ზაფხულში მივდიოდი ბაირონ ქეითის სამუშაოს ტრენინგზე, ძალიან ძვირი ეს ბაირონ ქეითთან სწავლა და პრინციპში ახლა საქართველოსდან რომ მიდიხარ, მარტივი არ არის. საქართველოში ან ჩვენს ქვეყანაში არ არის ესეთი ხშირ შემთხვევაში შეიძლება ესეთი თავისუფლად ძალიან ბევრი რაღაცები ვერ შევძლოთ, იმიტომ რომ გვაქვს ჩვენი ასე ვთქვათ ეკონომიკური განვითარების დონე ქვეყნის და ბევრი რაღაცა შეიძლება ჩვენთვის მიუწვდომლად ჩანდეს, ასე ვთქვათ. და როდესაც მივიდოდი ბაირონ ქეითის სამუშაოს ტრენინგზე, რაღაც თანხის დამატება კიდე მჭირდებოდა, რომელიც ბოლო ნაწილი, რომელიც უნდა გადამეხადე და წავსულიყავი და დაახლოებით 1 კვირა იყო დარჩენილი და მჭირდებოდა კიდევ დამატებით $1500 რომ წავსულიყავი, ანუ ბილეთებიც, ის დამატებითი კიდე ნაწილიც უნდა გადამერიცხა ტრენინგისთვის და ასე შემდეგ და გადავწყვიტე რომ ბანკიდან გავუმეტანა ეს თანხა, იმიტომ რომ იმ მომენტში არ მქონდა ესე არ მეტო, ასე ვთქვათ, ეს თანხა და შევედი ბანკში და ჩვეულებრივ კარგი ბრუნვა მაქვს და არც დამიშვია ის ფიქრად, რომ შეიძლება და ჩემთვის ეს კი არ მოეცათ და ჩემ ბანკირი მეუბნება, რომ თინი, ხედავთ, რომ ჩვენიერი ბრუნვა გაქვს, მაგრამ ამ თანხას ვერ მოგცემთ, იმიტომ რომ შენ შემთხვევაში სიტყვაზე როდესაც აი სესიებიდან ან ასე ვთქვათ, სხვადასხვა სერვისიდან თანხა მერიცხება, ზოგჯერ არ არის ხოლმე მითითებული რა დანიშნულებით ირიცხება და ამ დროს ბანკი ვერ ხვდება, რომ ეს არის ჩემი შემოსავალი თუ უბრალოდ მე თვითონ ვირიცხავ საკუთარ თავს, ასე ვთქვათ და ამ მიზეზის გამო ეს თანხა ვერ ავიღე. წარმოიდგინეთ, ერთ კვირაში მეიწყება ტრენინგი, არა, ეს იყო, როდესაც მივედი, კიდე დაჟე რამდენიმე დღე იყო დარჩენილი, მინდა გითხრათ და რამდენიმე დღეში უნდა ვიყო ტრენინგზე და გაოცებული ვარ, ბანკი არ მაძლევს თანხას და მეთქი რა გავაკეთო ეხლა და ასე ვთქვათ, სერიოზულ საგონებელში ვიყავი ჩავარდნილი, რომ რა გავაკეთო, როგორ გავაჩინო ეს ყველაფერი ჩემს ცხოვრებაში და შიგნიდან ხვდები, რომ მე ძალიან მინდა, მაგრამ ხვდები, რომ ეხლა ეს ყველაფერი არ მაქვს. რა გავაკეთო და მედიტაცია ძალიან მეხმარება ხოლმე ამ დროს, რომ თავ ჩემი ჰოლოსინკი ესეთ მედიტაციას ვაკეთებ ხოლმე, არაჩვეულებრივი მედიტაცია არის, ბუნების ხმები არის და რაღაცნაირად ამ დროს მშვიდდები, შენი გონება მშვიდდება და უფრო ცხადი გზები ჩანს ხოლმე. შეგიძლიათ ნებისმიერ სარელაქსაციო მუსიკა შეიძლება მედიტაციის ფონად გამოდგეს და მომდის ესეთი აზრი, რომ თუ მინდა მქონდეს ის, რაც აქამდე არ მქონია, უნდა გავაკეთო ისიც აქამდე არ გამიკეთებია. და ნუ ყველაფერს საჯაროდ დავწერო. და ვერ გეტყვით ეს ჩემთვის როგორი, აი არ ვიცი, ყველაფერი მერჩივდა, ოღონდ აი საჯაროდ არ დამეწერა, რომ სიტუაცია მაქვს ესეთი. და ნუ დავწერე, მაინც რომ კომფორტზონიდან გამოვდივარ, თქო, თქვი რომ ესეთი სიტუაცია არის და ამიტომ მე ნახევარფასად ყიდი ჩემს სესიებს, თქო, რასაც ვისწავლი ბაირონ ქეითის კიდე დამატებით, როდესაც ჩამოვალ ნახევარფასად, ასე ვთქვათ, ამ ყველაფერს გაგიზიარებთ, თქო, ჩემს სესიებზე, თქო, ეს ყველაფერი დავწერე და მართლა ძალიან მეუხერხულებოდა ამის დაწერა, მაგრამ მივხვდი, რომ კომფორტის ზონიდან და გამოსულიყავი და ყოფილიყავი უფრო გულწრფელი, უფრო გახსნილი და მართლა დამეწერა რა ხდებოდა იმ მომენტში ცხოვრებაში და მინდა გითხრათ, რომ ერთ დღეში ზუსტად ეს თანხა შევაგროვე. მეორე დღეს ის თანხა ზუსტად ჩემს ანგარიშზე მედო.
გაოცებული ვიყავი, მაგის შემდეგ ხვდები, რომ არასდროს არ არის, ასე ვთქვათ, ეს ფინანსური რესურსები ჩვენ რომ გონია რომ შეზღუდული არის, იმიტომ რომ ჩვენ არ ვდგავთ იმ ნაბიჯებს, რაც მის მისაღებად გვჭირდება. არ ვართ ჩვენ საკმარისად გახსნილები, საკმარისად მწრფელები, საკმარისად მონდომებულები. თუ ეს შიგნით არის, ყველაფერი შეიძლება გავაჩინოთ ჩვენ ცხოვრებაში და მეორე დღეს როდესაც მივედი ბანკში იმ ბანკის ვეუბნები, რომ მეთქი ძალიან დიდი მადლობა, რომ სესხი არ მომეცითქვა და მიყვარს გაოცებული, რომ ბატონო, ანუ რაო ესეთი მიყვარს, რომ არ მქონიო პრაქტიკაში წლები აქ მუშაობდა, არ მქონიო პრაქტიკაში ესეთი სიტუაცია, რომ ვიღაცა მადლობას მეუნებოდეს, რომ ასე ვთქვათ, სესხი არ მივეციო და მეთქი, ანუ მე გეუბნები მადლობას იმიტომ თქვა, რომ შენ რო უარი არ გეთქვა, რომ ვერასდროს ვერ გავიგებდი ერთ დღეში რა შემიძლია გავაკეთო, თქვა. ამის შემდეგ ძვირფასო მეგობრებო, მჯერა რომ არ არსებობს ესეთი რამ, როგორიც არის თუნდაც შეზღუდული ფინანსური რესურსები. შეზღუდული შეიძლება იყოს იმიტომ, რომ მე თვითონ ვარ შეზღუდული, მე თვითონ ვარ გაუბედავი, მე თვითონ არ ვდგავ ამ ნაბიჯს და საკმარისად ძალიან არ მინდა. აი ეს არის, თუ მე საკმარისად ძალიან მინდა და ამ გადაწყვეტილებას ვიღებ, ყველაფერი მოდის აბსოლუტურად ჩვენს ცხოვრებაში, აბსოლუტურად ყველაფერი, თუ ჩვენს გამოდივართ კომფორტის ზონიდან და არ არსებობს, რაც გულით გვინდა, თქვენს რო გაიხსენოთ, რაც გულით გდომებია, შანსი არ არის, რომ ის არ გამოგცდოდეთ და ჩემს ცხოვრებაში რაც ვიხსენებ, რაც გულით მართლა მინდოდა, არ არსებობს პრაქტიკაში არ არის, რაც შეიძლება და არ გამოსულიყო. ამიტომ თავარი არის შიგნიდან გადაწყვეტილება, რომ მე მინდა, რომ მე ვიმსახურებ, რომ მე მინდა ბედნიერი ცხოვრება, მე მინდა ასე ვთქვათ, შინაგანი თავისუფლება და შემდეგ ყველაფერი მოდის ჩვენს ცხოვრებაში. შეიძლება ამ საკითხს ახლა შევეხეთ ფინანსების საკითხს, აქაც ხშირად გვაფერხებს ხოლმე შინაგანი ბლოკები, რაც გვაქვს თანხასთან დაკავშირებით, არ ვიცი, ძალიან ბევრი სესია მაქვს ამაზე საკუთარ თავზე ჩატარებული და სიტყვაზე რა შინაგანი ბლოკები, რა შეხედულებები და ფული ხელის ჭუჭყი არის და უშუალოდ საშიშია ბევრი ფულის ქონა და ასე შემდეგ ძალიან ბევრი ესეთი შეხედულებები გვაქვს განსაკუთრებით, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირის ნაწილი ვიყავით ერთ დროს და ეს თაობები ამ ფიქრებზე, ამ შეხედულებებზე გაიზარდნენ ჩვენი ბებიები და ბაბუები, ჩვენი მშობლებიც და შემდეგ ესენი ჩვენზეც გადმოვიდა და ბუნებრივი არის, რომ ჩვენ ცხოვრებაში გვაქვს ის, რაც გვაქვს, მაგრამ საბედნიეროდ შეიძლება მუშაობა და ყოველ ჯერზე მე თვითონ ამ საკითხებისას მუშაობ, შემდეგ მოდის ხოლმე ის რაოდენობა, რაც მინდა რომ მოვიდეს, იმიტომ რომ იმ შინაგანი ბლოკებისგან თავისუფლები, რისიც მჯერა და რაც შიგნიდან მაქვს ხოლმე ამ საკითხზე. ამიტომ ძვირფასო მეგობრებო, ამაზე მუშაობა შეიძლება და ძალიან დიდი სიამოვნებით დაგეხმარებით, ვისაც გაქვთ ეს მზაობა და ეს მონდომება და ეს სურვილი, რომ ეს საკუთარ თავს მისცეთ, რადგანაც თუ მართლა მუშაობთ საკუთარ თავზე, მართლა საოცარი შედეგები გვაქვს ხოლმე. ან აქ ხო ესეთ შეხედულებები იყო და კაცმა რომ თქვას ძალიან დაგხვია უკან, მაგრამ არაუშავს ყველაფერი გამოსწორებადი. რა თქმა უნდა, ესეთ შეხედულებები ყველას გვაქვს, მაგრამ გამოსწორებადი არის თუ ჩვენ საკმარისად მონდომებულები ვართ, რომ ამაზე პასუხისმგებლობა ავიღოთ. გააბრჭყვიალე თორნიკე, დიდი მადლობა მოლოცისთვის. ქეთიფსას რა კარგი გოგო ხარ, მადლობა დიდი აღმოჩენებს ვიჭერ და ბედნიერებით ვისწავლე. ძალიან მიხარია ქეთი. მაგ აღწევს აუკინამდვილად მე კომპლექსი მაქვს ფინანსურ მხარესთან. კი, ყველას გვაქვს რაღაც ხარისხით, მაგრამ ჩვენს ხელში არის ესეც, ჩვენი შინაგანი ძალა არის, ისიც რომ ჩვენს თავზე არ გვაქვს პასუხისმგებლობა, ისიც ჯერა, ასე ვთქვათ, ამისგან რომ გავთავისუფლდეთ. ირინა აღწევს მახსოვს ეს პოსტი ზაფხულს, დიდი გამბედაობა სჭირდება ამას. ყოჩახ, დიდი მადლობა ირინე, დიდი მადლობა. ესე იგი, ქეთიფსას რა მაგალითი გავოცი წარმატებები, დიდი მადლობა. ან მეგობრებო, ამ მაგალითებსაც რატო მინდო კი არა რომ თქვა რომ დიდი და მაგალითი ვარ. არაფერი, ჩვეულებრივი ადამიანი ვარ, ისეთი როგორც თქვენ ხართ, აბსოლუტურად არც მეტი არც ნაკლები, ზუსტად იგივე. უბრალოდ ეს მაგალითებიც იმიტომ გიყვები და გიზიარებ, რომ თქვენ ცხოვრებაში შეიძლება ეს მოხდეს და შესაძლებელი არის თუ უბრალოდ ამაზე ვიღოთ პასუხისმგებლობას. მე თუ გამომივიდა, თქვენ შეგიძლიათ ეს გამოგივიდეთ, ყველაფერი აბსოლუტურად, რაც შეიძლება გამომივიდეს, მე შეიძლება თქვენ გამოგივიდეთ და ეს რაც შეიძლება ჩემს ცხოვრებაში დაუშვათ რაღაც შედეგი იყოს, მიღწევა იყოს, კარიერაში, პირად ცხოვრებაში, ყველაფერში არ აქვს მნიშვნელობა. მინდა გითხრათ, რომ ეს ისე უბრალოდ არ მოდის. ეს არის ძალიან დიდი შრომის შედეგი, ეს არის ძალიან ბევრი სესიების შედეგი, ძალიან ბევრი ტრენინგის შედეგი, უამრავი დროის ენერგიის, ძალისხმევის, ფინანსების ჩადებული ინვესტიციის შედეგი, რაც საკუთარ თავში
ჩამიდია და რაც დამითმია ამ ყველაფრისთვის და სწორედ ეს არის ამის შედეგი და თუ თქვენს გინდათ რომ გქონდეთ ეს თქვენ შეგიძლიათ რომ გამოგივიდეთ და აი არ ვიცი საკუთარ თავსაც ყოველთვის ვეტყოდი რომ ამაზე ეკონომია არასდროს არ გავაკეთო და რა თქმა უნდა ამ რეკომენდაციას თქვენს მოგცემდით. ძალიან საინტერესო საუბრობთ, მადლობთ, დიდი მადლობა მარიამს, ხოთაშორის მამაკაცებზე ვით მომად ჩაგვერთნენ დღეს ძალიან კარგი მარტო ქალების პოზიტივი არ იყოფა სამყაროს. რა თქმა უნდა, მამაკაცებზე უდიდესი ენერგეტიკა აქვთ და ძალიან მაგრები არიან ისინიც, თუმცა დღეს ქალებს ეხებოდა დღევანდელი ლაივი და საინტერესოა ეს მამაკაცება ვერ მოითმინეს და მაინც ჩაგვერთნენ. ზემოთ კომენტარები არის, გადავხედო რამდენიმე კომენტარს კიდევ. ესე იგი ანა წერს რომ მე მაგ მხრივ სასწაული შევძენით მაგარ ტრენინგს რომ დავესწარი და მივაღწია დიდი აღფრთოვანებით ბილეთის ყიდვამდე. არაჩვეულებრივი არის ანა. ძალიან მაგარია, დიდი მადლობა. ესე იგი ქეთი წერს რომ მე ჯერჯერობით საერთოდ ვერ ვახერხებ ფინანსების გადადებას ამ საოცარი სიამოვნებისთვის. კი, ესეც ხდება ხოლმე ქეთი ჩვენს ცხოვრებაში, მაგრამ უბრალოდ უნდა გახსოვდეს ისიც, რომ რა ასე ვთქვათ, თუ ამას მინდა და არ ვახერხებ, უბრალოდ როგორ თქვა, ესე კარგად და სწორად და ვაცნობიერებდეთ იმ შედეგებსაც, ამით შეიძლება ამა მიგვიყვანოს, იმიტომ რომ შეიძლება ჩვენი ცხოვრება ისე გაგრძელდეს, როგორც არის და თუ არ მოგწონს, ესე თავისით შეიძლება ის ვერ შეიცვალოს და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ასე ვთქვათ, მოვინდომოთ და ყველაფერი, ასე ვთქვათ, ეს პრიორიტეტად გავხადოთ. მე მაგალითად, როდესაც გავხადე პრიორიტეტად, ყველაფერი მოვიდა, ყველანაირი რესურსი, სხვათა შორის არის შეიძლება გქონდეს ისეთი განცდა, რომ მე არ მაქვს საკმარისი, თუნდაც ფინანსები იმისთვის, რომ ეს სიამოვნება საკუთარ თავს მივანიჭო, ხო? აქაც თუ ესეთი განცდა მაქვს, ესე იგი ბოლომდე არ მინდა ეს შედეგები ჩემს ცხოვრებაში. ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი შინაგანი ბლოკებიც გვაქვს, თუნდაც ბედნიერ და კარგ ცხოვრებასთან დაკავშირებით. და მინდა გითხრათ, რომ თუნდაც აი ჩემს თავზე გაკეთებული ან ჩემს ფსიქოლოგებთან და კოუჩებთან უამრავი სესია ეხება ის დრას, რომ მეშინია ხოლმე ბედნიერების და უშუალოდ ან წარმატების და ასე შემდეგ და ეს ძალიან საინტერესო არის ამასთან დაკავშირებით. ძალიან ბევრი ვიმუშავეთ ჩემს კლიენტებთან, ვიმუშავეთ ჩემს თავზეც, რომ ჩვენ ხშირ შემთხვევაში ყველაფერი შეგვიძლია გამოვნახოთ, უბრალოდ ჩვენ არასაკმარისად გვინდა რომ ვიყოთ ბედნიერები და ამას ვუფრთხით. იმიტომ რომ გონია რომ სიტყვაზე რაღაც ბედნიერებას რაღაც ცუდი შეიძლება მოყვეს, ან დაუშვათ ირგვლივ შეიძლება ვიღაცაში შური გამოგიწვიოთ, ან შეიძლება ვიღაცებმა გამოკრიტიკონ, ვიღაცები დაგშორდნენ და ესეც ძალიან ბევრი ფიქრები გვაქვს და ამითი შეიძლება საკუთარ თავს ხელი შეუშალოთ და შემდეგ მიზეზი იყოს რომ აი მე ხა ვერ ვახერხებ დაუშვათ და ვერ გამოვნახეთ თუნდაც საჭირო დრო ან საჭირო ფინანსები, მაგრამ ეს არასდროს არ არის ამის მიზეზი. მიზეზი არის ის, რომ შიგნიდან შეიძლება ბოლომდე არ ვიყო მზად ამისთვის და ბოლომდე არ მინდოდეს. და აი ესე ძალიან მნიშვნელოვანია ზუსტად მეგობრებო, რომ აქ გავაცნობიეროთ რა გვიშლის ხელს, რომ ეს ყველაფერი ჩვენს ცხოვრებაში შემოვიშვათ. გვაქვს ხოლმე აქაც ბევრი ბლოკები, მე ჩემს თავში აღმომიჩენია ძალიან ბევრი ესეთი ბლოკი და მუდმივად მუშაობ ხოლმე, რომ აი ამ შინაგანმა მიზეზებმა შემდეგ გარეგანი რესურსები არ დაბლოკოს ხოლმე და არ შეუშალოს იმ ნაკადს და იმ ენერგიას, რომ ჩემს ცხოვრებაში შემოვიდეს. მარიამი წერს, რომ ცხოვრებისეული მაგალითების გაზიარება ყველაზე დიდი სტიმული ადამიანებისთვის და დედებით შედეგს იძლევა. მადლობთ, გაიხარეთ, ძალიან მიხარია შემიძლია ეს მაგალითები გაგიზიაროთ. და თუ ეს თქვენთვის დამაგონებელი არის, მე ძალიან მიხარია. კიდევ ნახოთ, ესე იგი რა კომენტარები გვაქვს. ანა წერს, რომ საიდან უნდა დავიწყო საკუთარ თავთან დაბრუნება, ამის გააზრება, რომ ვიწყებ იმდენი ფიქრი მოდეს, რომ ცოტა ვიბნევი. ჩვენ საათნახევარია, რაც ლაივში ვარ, ესე იგი დრო ისე გავიდა, რომ ვერც ხვდები. მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა აქ ყოფნისთვის, ესე ერთგულად. მიხარია, რომ თუ ამდენად ასე ვთქვათ, სასარგებლო არის თქვენთვის, რომ იმდენად სწრაფად გავიდა ეს დრო, რომ მაგალითად უცბად შევხედე საათს და ეხლა შევამჩნიე, რომ ამდენი დრო გასულა. ესე ვთქვათ, საუბარში.
ხო, მოდით რამდენიმე კომენტარსაც წავიკითხავ და შემდეგ რაღაცას თქვა დასასრულისკენ წავიყვანოთ, რადგან ეს თქვენი საქმეები გაქვთ, მე ჩემი საქმეები მაქვს და ეს ისეთ იმდენ ამოუწურავი თემა არის, იმდენი შეიძლება ამაზე ვილაპარაკოთ და გაგიზიაროთ, რომ ამ დროს მართლა მეკარგება ხოლმე დროის შეგრძნება, იმიტომ რომ იმდენი მაქვს სათქმელი, გადმოსაცემი, გასაზიარებელი, რომ ესე რთული არის ხოლმე, რომ ერთ დღეებში შეიძლება რომ ჩავეტიოთ და ამისთვის მაქვს ვორქშოპებიც, ტრენინგები, ონლაინ-პროგრამებიც, ინდივიდუალური მუშაობა და კიდევ უფრო მეტი შემიძლია რომ ესეთ ფორმატში გაგიზიაროთ. სალომე გწევს რომ რაღაც მიხარია და არ ვიცი რაღაცნაირად დავშვიდდი შინაგანად. ძალიან მიხარია სალომე თუ ეს გადმომდები არის. თორნიკე გწევს რომ თინი ძალიან მაგარი ადამიანი ხარ, გიყურებ და მიხარია. მადლობა ყველაფრისთვის, როგორ გამიმართლა რომ შენამდე მომიყვანა სამყარო. ახლა შესაძლებლობები რომ მომცა. გაიხარე თორნიკე არის ჩემს ონლაინ-პროგრამაში საკუთარ თავთან ჰარმონიაში და თორნიკე ძალიან მაგრა მუშაობს საკუთარ თავს მაგარი შედეგებია ძალიან შთამაგონებელი. ჩემთვის დიდი სტიმული არის ეს. კეთი გწევს რომ ნამდვილად ხშირად საკუთარ თავს ვუშლი, ხელს ხშირად მეშინია ცვლილებები, ზოგჯერ კი სიახლეების. კი, ეს არის ხოლმე რეალურად მიზეზი, ის კი არა რომ საკმარისი დრო არ მაქვს, ან დაუშვა საკმარისი ფინანსები. უბრალოდ ჩვენ გვეშინია სიახლეების, ზოგჯერ კომფორტის ზონიდან გამოსვლის, ცვლილებების, რომ ვიცით, რომ სხვანაირი იქნება ჩვენი ცხოვრება და უბრალოდ ეს განცდა გვაქვს ხოლმე. თუ აქ ჩვენს თავთან მოვრიგდებით, ასე ვთქვათ, მოველაპარაკებით ჩვენს თავს, რომ სიუძეში ყველაფერი კარგად იქნება, უკეთესობისკენ შეიცვლება ყველაფერი და პირიქით ძალიან მაგარი ცხოვრება გვექნება, ის ფინანსებიც მოვა, ყველაფერი მოვა აბსოლუტურად დროც და აბსოლუტურად ყველაფერი გამოჩნდება. ამიტომ აქაც მნიშვნელოვანია რომ ნახოთ სინამდვილეში რა გვიშლის ხელს და რაში არის მიზეზი. მაგა გწევს რომ სალომე იღვიძებს უკვე შენი ქვეცნობიერი და მაგარია ძალიან, იმიტომ ხარ გახარებული. კი, ნამდვილად გადამდებია თქვენი პოზიტივი, მადლობა ამისთვის. გაიხარეთ მაია, დიდი მადლობა. ესე იგი, თეა გწევს რომ საკუთარ თავთან ჰარმონიაში განხორციელებული ჩემი ინვესტიცია იყო ყველაზე სწორი გადაწყვეტილება ჩემს ცხოვრებაში. ძალიან მადლიერი ვარ თინი, შენი რომ ჩვენი ჯგუფის საკუთარი თავის. გაიხარე თეა იყო ჩემი პროგრამის, ონლაინ პროგრამის საკუთარ თავთან ჰარმონიაში, ამ პროგრამის წევრი პირველი სეზონის მონაწილე, არაჩვეულებრივი თეა ძალიან მიყვარხარ და გიგზავნი აქედან ბევრ სიყვარულებს და თეამა ძალიან მაგრა იმუშავა საკუთარ თავზე, არაჩვეულებრივი შედეგები, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი პასუხისმგებლობის აღება მოახერხა თეამ საკუთარ თავზე მუშაობა და ძალიან მაგარი არის თეა, ძალიან ყოჩაღი ხარ და მიხარია რომ ეს პროგრამა შენთვის სასარგებლო იყო და ოთხოთაშორის ძალიან საინტერესო არის ჩვენს პროგრამაში, ხო დამთავრდა დეკემბერში, 10 დეკემბერს დამთავრდა, მაგრამ დღემდე ისეთი აქტიურობა არის ამ ჯგუფში. დღემდე გაჩნობიერებები იწერება, დღემდე მონაწილეები წერენ რომ სიტყვაზე ახლა დღეს გამოვიკვლიე ეს ფიქრი, ამ ფიქრზე ვიმუშავე და ეს გავაცნობიერე და ძალიან მაგარია. პრინციპში ხარ, როდესაც პროგრამა რაღაცა ვადიანი არის, იმ ვადაში ხომ დასრულდა, ხო ლოგიკურად, რომ სიტყვაზე 10 დეკემბერს დასრულდა და მორჩა, ხო? მაგრამ ამ შემთხვევაში ეს პროგრამა რეალურად მან თავისი ცხოვრებით გააგრძელა ცხოვრება, ასე ვთქვათ, ძალიან საინტერესო არის, რომ რეალურად ესეთი ეფექტური და ძლიერი მეთოდი არის ბაირონ კეითის სამუშაო, რომ იმდენად მაგარი არის, რომ რაღაც სრულდება, მაგრამ შენ მაინც აგრძელებ მუშაობას, შენში უკვე ეს ძალა იღვიძებს და შენ დამოუკიდებლადაც კი ახერხებ, რომ ეს შედეგები საკუთარ თავს მიანიჭო, ასე ვთქვათ, და მისცე და ძალიან მაგარი არის. ამიტომ ესეთი პროგრამებით მეტი გაცნობიერება მინდა, გვწერს ჯინა, დიდი სიამოვნებით, დაგეხმარებით, ინდივიდუალურად მუშაობით ჩემს ვორქშოპზე და კიდე იმ სიურპრიზით, რომელსაც გაგიზიარებთ ძალიან მალე, ძვირფასო მეგობრებო. დარჩით აქ, მადლობა დადებითი ენერგია მოდის ყველასგან და წარმატებულ და ბედნიერ დღეს გისურვებთ ყველას. დიდი მადლობა ირინე და ეხლა ძალიან როგორ მინდა თქვენთან ვიზიტი, მოდით კეთოსა, იმედია მეც იგივე შედეგები მექნება, რა თქმა უნდა, ანა, აუცილებლად. ეცადე არ დაკარგო საკუთარი თავი, შეინარჩუნე, ნახო თურმე ცხოვრების მეცადე სასტიკი კი არ არის, შენ ხარ მის მიმართ სასტიკი კი ასე არის ხოლმე და საკუთარი თავის მიმართ ვართ ხოლმე ძვირფასი მეგობრებო სასტიკები შენ შემთხვევაში და როგორც კი ამას დავასრულებთ ხოლმე და აღარ მოიქცევით, ასე ყველაფერი არაჩვეულებრივად და კარგად ვითარდება ჩვენს ცხოვრებაში.
კეთი გვწევს რომ როგორ მინდა მეც ვორქშოპზე ინდივიდუალური სესიებით და ონლაინ პროგრამით ყველაფერი მინდა, ყველაფერი ხელმისაწვდომია და ყველაფერი არის, თავარია კეთი შენ გქონდეს ამის შიგნიდან სურვილი, მზაობა და ყველაფერი აუცილებლად მოყვეს ცხოვრებაში. ნათუ გვწევს რომ თავარია მოვინდომოთ და შეიძლება ჩვენი ცხოვრება მე ამის ჯერა, რა თქმა უნდა და ამდღოთ ასე არის და ასე ვთქვათ არ ვიქნებოდი ესე დარწმუნებული რომ მე თვითონ არ მენახა ეს საკუთარ თავზე ეს მაძროს ყველაზე დიდ რწმენას ამ პროცესში პროგრამამ შემოხვედრა არაჩვეულებრივ ადამიანებს დღემდე ვაგრძელებთ ერთად მუშაობას და მეგობრობას თეა წერს ძალიან მიხარია თეა კეთი წერს რომ დადებით საოცარი ენერგეტიკა მოდის შენგან თინი და მე ძალიან მინდა ვიყო ასე გაბრწყინებული და ლაპი კეთი აუცილებლად გამოგივა თუ მე გამომივიდა შენს გამოგივა აუცილებლად რა განსხვავება ონლაინ პროგრამასა და სესიებს შორის რუს გაგწერს განსხვავება არის ასეთი ონლაინ პროგრამაში არის ჯგუფური მუშაობა და ორივეს აქვს საოცარი უპირატესობა და თავისი პლუსები ონლაინ პროგრამის შემთხვევაში როდესაც ჯგუფური მუშაობა მიდის სიტყვაზე ერთ მონაწილეს რასაკითხიც აქვს შეიძლება ის ჩვენსაც აქტუალურია ხოჩდეს და როდესაც იმ მონაწილესთან მუშაობ ამ დროს ჩვენ საკუთარ თავზე მუშაობთ ხოლმე და ეს შედეგების გაცნობიერებები ჩვენზეც გადმოდის ხოლმე და რაღაც ერთი ენერგეტიკული რაღაც ძალიან ძლიერი სივრცე იკვრება სადაც სხვა ადამიანებთან ერთად ჩვენს ვიზრდებით, ვითარდებით და მათი გაცნობიერებებით ჩვენს უფრო მეც ვაცნობიერებთ, ჩვენი გაცნობიერებით ისინიც მეტ გაცნობიერებას პოულობენ თავიანთში ცხოვრებაში და ესე გაასმაგებული ენერგეტიკით ერთად მივდივართ იმ შედეგების მისაღებად, რა შედეგებიც გვინდა რომ გქონდეს. ანუ აქ არის ჯგუფური ფორმატი, ინდივიდუალური მუშაობის შემთხვევაში ერთ-ერთზე არის ხოლმე მუშაობა და ამ დროს ასე ვთქვათ ძალიან გვაქვს სივრცე, სადაც შემიძლია რომ ძალიან ღრმად ვიმუშაო პირადად თქვენთან და ჯგუფის შემთხვევაში გვაქვს რაღაც გარკვეული დრო, მაგალითად ტელეკლასებზე ონლაინ პროგრამაში შეიძლება სიტყვაზე 20-ნახევარი საათი მაქსიმალურად დაუთმო თითო მონაწილეს, რადგანაც შეიძლება ბევრი საკითხი იყოს გადმოგზავნილი და უბრალოდ ყველასთან 2 საათში ვერ მოვახერხო მუშაობა და ინდივიდუალური მუშაობის დროს ძალიან ღრმად ჩავდივართ, ერთ-ერთზე მუშაობ და ძალიან ასე ვთქვათ მეტის გაცემის საშუალება მეძლევა და მეც უფრო ასე ვთქვათ მეტი სივრცე მაქვს ამ ადამიანთან მიმართებით და ასე დროს კიდევ უფრო სწრაფად და სიღრმისეულად მოდის შედეგები. ჯგუფური შემთხვევაში ძალიან სიღრმისეული არის შედეგები, უბრალოდ ჯგუფურ ფორმატში, სადაც ყველასთან ერთნაირად თანაბრად მუშაობ, ინდივიდუალურად ერთ ადამიანთან ხდება მუშაობა და აი ეს განსხვავება არის. ორივეს აქვს თავისი ძალიან მაგარი და ასე ვთქვათ უნიკალური პლუსები და შედეგები, ან ორივე ძალიან მაგარი არის. ანა გვწერს რომ ესე იგი როცა გავაცნობიე რომ ეს მე ვიქცეოდი საკუთარ თავს ცუდად და არასხობის სიმართლე გითხრა ძალიან გამიხარდა და ჩემი კონტროლის ზონა აღმოაჩინა. კი, ანა ძალიან მაგარი არის, მე ძალიან მიხარია ხოლმე ამის აღმოჩენა. ეს არის ჩვენი შინაგანი ძალა, ძალიან მაგარი არის პირიქით, რომ ჩვენ შეიძლება შეცვლილება დაიწყოს, მეტი პოზიტივი გვინდა საკუთარ თავში ვიპოვოთ. რა თქმა უნდა, კეთესა. სალმე გვწერს რომ ყველაზე მეტად მინდა რომ ჩემ პიროვნული სიმწიფე ჩემ შვილთან გამომადგეს. მინდა კარგი დედა ვიყო, კარგი მეუღლე, კარგი შვილი, კარგი მეგობარი. ვაუ, ყველაფერიც მინდა. არაჩვეულებრივია სალმე და ამასთან დაკავშირებით და იმდენი რაღაც მაქვს თქვენი რომ ვერ ვჩერდებით რომ მიდის, მაგრამ ესეც უნდა გაგიზიაროთ რომ როდესაც ჩვენს თავზე მუშაობთ, როდესაც დედა მუშაობს საკუთარ თავზე, ვერ გეტყვით ეს შვილისთვის რას ნიშნავს, ვერ გეტყვით ეს რამხელა თავისუფლება, რამხელა არ ვიცი, საოცარი დახმარება არის შვილისთვის, იმიტომ რომ ნებისმიერი დედის შინაგანი ბლოკი ან შიში გადადის შვილზე და მე შვილები ვიტანჯებით ხოლმე ამის გამო და შემდეგ ჩვენ გვიწევს იმის გამოსწორება, რაც სიტყვაზე დედამ გაუცნობიერებლობის გამო შეცდომა დაუშვა შვილთან ურთიერთობაში და როდესაც ჩვენს თავზე მუშაობთ, ვერ გეტყვით ეს რა მაგრა ისახება შვილებზე და ბავშვებზე, როდესაც მუშაობ ხოლმე დედებთან, ეს რა მაგრა ისახება ხოლმე შვილებზე, ასევე შვილებთან როცა მუშაობ, ოღონდ შვილებში გულისხმობ მოზრდილ ადამიანს, ასე ვთქვათ, და ბავშვებთან არ მუშაობ, ძირითადად მოზრდილებთან მუშაობ, ეს მათ მშობლებზეც ისახება ხოლმე. მე ჩემს თავზე რომ მუშაობ ხოლმე, ეს დედა ჩემზე ისახება ხოლმე, მამე ჩემზე ისახება ხოლმე. დედა ჩემთანაც მუშაობ ხოლმე და დედას ცვლილებები ჩემზეც ისახება ხოლმე და ისეთი მაგარი არის ხოლმე, ძალიან საინტერესო არის. ამიტომ როდესაც
ასე ვთქვათ, მუშაობს საკუთარ თავზე, ამით ამეხმარებით შვილებს, რომ იგივე შინაგანი პროგრამები, ქვეცნობიერის პროგრამები, ბლოკები შვილებსაც არ გადმოედოთ და ისინი უფრო თავისუფლები იყვნენ და რაც მთავარია, ჩვენ მაგალითით ვასწავლით შვილებს და ჩვენს იგულო მყოფ ადამიანებს ყველაფერს, ანუ ის რასაც როგორც ცხოვრობ და რასაც ვაკეთებ, იმის მასწავლებლები ვართ. ამასთან დაკავშირებით ძალიან კარგი Facebook Live-ი მაქვს, მგონი თქვენ ფერის მასწავლებელი ხართ, შეგიძლიათ უყუროთ. ჩემს YouTube არხზე მაქვს, ესეც Facebook-ში შეგიძლიათ მოძებნოთ, უბრალოდ შეიძლება ესე ვთქვათ ვერ იპოვოთ და ჩემს YouTube არხზე ჩამონათვალში შეგიძლიათ მოძებნოთ, თქვენ ის მასწავლებელი ხართ, ასე ქვია. პრინციპში შემიძლია, მაგრამ დრო დაიკარგება, რა ხამოვძებნო და დავაკომენტარო აქ. და თუ მაგალითად დედა არის დაუშვათ, დედას აქვს ბევრი კომპლექსი ან არასრულფასოვნების განცდა, იმის განცდა რომ არ არის საკმარისად კარგი და ასე შემდეგ. რას არ უნდა უთხრას თავის შვილს, რომ შენ ძალიან მაგარი ხარ, საუკეთესო ხარ, ყველაფერი მისცეს. თუ თვითონ არ არის ამის მასწავლებელი და ამის მატარებელი, ამ შემთხვევაში შვილიც სწავლობს, რომ ის არ არის საკმარისად კარგი, რომ შეიძლება მას არ გამოუვიდეს, რომ დაუშვათ, როგორც არის დედა რეალურად ისეთი ხდება შვილიც, მის ცხოვრებაც ისე წარიმართება ხოლმე ესეთ დროს, რადგანაც დედისგან ისწავლა მისი მაგალითით ისე ცხოვრება, როგორც დედა ცხოვრობდა. შემდეგ ხდება ხოლმე მთელი კონფლიქტი, რომ შეიძლება შევეწინააღმდეგოთ დედას, რომ მე ესეთი არ ვიქნები, მე სრულიად სხვანაირი ვიქნები და ამ დროს მთელი კონფლიქტი მიდის, იმიტომ რომ არ მივიღეთ ისეთად, როგორც არის ის და უბრალოდ ამ შემთხვევაში დედასაც ხონდა ბევრი გაუცნობიერებელი შინაგანი ბლოკები, კომპლექსები და ასე შემდეგ, რომელიც შულზე გადავიდა. ამიტომ ძალიან მაგარი არის თუ საკუთარ თავზე მუშაობთ. ამ შემთხვევაში ეს ძალიან მაგრა გადაედება ხოლმე. უი, რა მაგარია საშკა, შენ ეს დააკომენტარე. ძალიან დიდი მადლობა ამ ლაივის ჩანაწერი. ამიტომ ძვირფასო მეგობრებო, ძალიან მაგარი არის, ამითი ვეხმარებით ხოლმე ჩვენ საყვარელ ადამიანებსაც. ხო, კიდევ ერთხელ გადავარებ თვალს, ხო, ესე იგი ჩემს YouTube არხზე მთელი ჩემი ლაივების ეს არის არქივი არის და შეგიძლიათ ძალიან ბევრს უყუროთ. რაც შეეხება ეხლა ძალიან კარგი რაღაცას, ძვირფასო მეგობრებო, ამ საკითხებზე შეიძლება დაუსრულებლად ვისაუბროთ, რადგან სასაუბრო ნამდვილად ძალიან ბევრი არის, ძალიან ბევრი მინდა გაგიზიაროთ და რა თქმა უნდა ამ ფორმატით ყველაფრის გაზიარებას ვერ მოვახერხებ, ამიტომ ძალიან საყვარელი გოგო ხარ და ცოტა ნელა ისაუბრე, გთხოვ აზრს რომ დაეციოს ხალხი. დიდი მადლობა თამო ამ რეკომენდაციისთვის შევეცდები, იმდენი არის ხოლმე ზოგჯერ გადმოსაცემი მოსაყოლი სათქმელი, რომ მინდა რომ რაღაცნაირად დროში ჩავეტიო და რაც შეიძლება მეტი გითხრათ, ამიტომ შეიძლება ზოგჯერ ვიჩქარო ხოლმე და ამისთვის მომიტევეთ. ხო, რა თქმა უნდა ამ ფორმატით ყველაფრის გაზიარება მოცემა შეუძლებელი არის, უბრალოდ მეგობრებო, ამისთვის მე მაქვს კიდევ პროგრამები, ინდივიდუალური მუშაობა, ვორქშოპი 25 მარტს და შეგიძლიათ რომ იქ შემომიერთდეთ და იქ კიდევ უფრო მეტი დოზით გაგიზიაროთ ის, რასაც დღეს Facebook Live-ში გიზიარებთ. 25 მარტს არის ჩემი ვორქშოპი, სამუშაოს ვორქშოპი, რომელიც შეგიძლიათ რომ აი ამ ლინკზე ხა დავწერ კომენტარებში აი ამ ლინკზე რომ მიიღოთ ინფორმაცია, ასევე დავდებ Facebook-ის ღონისძიებების გვერდზე ამ workshops, სადაც შეგიძლიათ რომ შეხვიდეთ და ასე ვთქვათ, დარეგისტრირდეთ და შემომიერთდეთ ამ workshops-ზე, სადაც რას მიიღებთ. ანუ ეს არის სამუშაოს workshop-ი, სადაც გაგიზიაროთ პრაქტიკულ ინსტრუმენტს, რომლის დახმარებითაც თქვენ შეძლებთ, რომ ძალიან დიდი ძალა იპოვოთ საკუთარ თავში, სტრესული ფიქრებისგან გათავისუფლდეთ იმ სტრესული გამოცდილებებისგან, რომელიც თქვენ ცხოვრებაში იყო და მისგან თავისუფალმა გააგრძელოთ ცხოვრება, შეძლებთ რომ ურთიერთობები დაალაგოთ, მოაგვაროთ, წყენებისგან გათავისუფლდეთ, მოახერხოთ პატიება და სხვათა შორის ძალიან მაგარი არის პატიება, რომ სინამდვილეში თურმე იმის აღმოჩენა ყოფილა, რაც გვეგონა რომ მოხდა, სინამდვილეში არ მომხდარა. ეს ძალიან საინტერესო რამ არის,
მეც როდესაც სამუშაოს ვაკეთებ ხოლმე, ისიც მჯეროდა სხვა ადამიანებზე, აქ მომიჩენია, რომ თუნდაც ამ ადამიანებს არაფერი არ დაუშავებიათ და მე თვითონ შევქმენი ეს სიტუაცია, მე თვითონ გამოვიწვია ეს სიტუაცია და ესაც არის ხოლმე, რომ აქ ხვდებით, რომ უბრალოდ ისე აღარ უნდა მოვიქცეთ, იმ ფიქრების აღარ უნდა გჯეროდეს და შესაბამისად ესეთი სიტუაციებიც აღარ იქნება ხოლმე ჩვენს ცხოვრებაში. ამ ვორქშოპზე შეგიძლიათ მონაწილეობა, ამ ვორქშოპში შეგიძლიათ ჩაერთოთ და 25 მარტს გასწავლით ამ ინსტრუმენტის გამოყენებას და შემდეგ თქვენ ყოველთვის შეძლებთ, რომ ეს ინსტრუმენტი იქნება თქვენთან და აი რომ ქეითის სამუშაო, რომლის დახმარებითაც ყველანაირ სტრესულ სიტუაციაში თქვენ შეძლებთ, რომ სიმშვიდე მოიპოვოთ თქვენში, ძალიან ძლიერი საყრდენი იპოვოთ. ჩემთვის მაგალითად ძალიან დიდი იმედი არის ეს ინსტრუმენტი. რადგანაც როდესაც სტრესული სიტუაცია არის ჩემს ცხოვრებაში, რაღაც ისე არ მივდის ჩემი აზრით, როგორც უნდა მიდიოდეს, მუშაობ ხოლმე ჩემს თავზე, თავისუფლდები და შემდეგ ძალიან დიდი ენერგია იგუძებს ხოლმე ამ დროს ჩემში და ხედავ ხოლმე რა არის გამოსავალი, რა უნდა გავაკეთო იმ დროს ყოველგვარი სტრესული ფიქრების, ემოციების გარეშე და პირიქით ეს სიმშვიდეს მოვიპოვებ ხოლმე შიგნით და უფრო მეტად ვიზრდები ხოლმე ესეთ დროს და ეს ძალიან მეხმარება და მინდა რომ ეს თქვენს ეს შესაძლებელი არის, მინდა იმის თქმა, პროფესიით ვარ ფსიქოლოგი, კოუჩი, ტრენერი, სპიკერი, რა ვიცი, ბევრი პროფესია მაქვს, ფასილიტატორი ბაირონ ქეითის სამუშაოსი და ამითი თქვენ შეგიძლიათ რომ ძალიან დიდი ძალა იპოვოთ თქვენში და გათავისუფლდეთ სტრესული ფიქრებისგან, შეხედულებებისგან, წარმოდგენებისგან, რაც გაქვთ საკუთარ თავზე, სხვებზე ცხოვრებაზე და მათ გარეშე გააგრძელოთ ცხოვრება. ამას გაგიზიარებთ მე თქვენ 25 მარტს ვორქშოპზე და ესე იგი მარიამი გვწევს რომ როდესაც ლაივს დაასრულებ ვიდეო დატოვე რომ თავიდან ვუყუროთ ამაინტერესებს სამწუხაროდ როცა ვნახე ლაივი 1 საათი იყო გასული არ არის ეს პრობლემა ლაივის შემდეგ ჩანაწერი იქნება და შეგიძლიათ რომ თავიდან ვუყუროთ მას რა თქმა უნდა და ეს ყველაფერი მოისმინოთ და მოკლედ 25 მარტს არის ისეთი შესაძლებლობა სადაც რაზეც დღეს ვისაუბრეთ ამ ყველაფერს უკვე პრაქტიკაში გადავიტანთ და თქვენ თავზე გამოცდით ამ საკუთარ თავზე მუშაობის ძალას, ასე ვთქვათ, ამ ინსტრუმენტის ძალას და ბონუსად ასე ვთქვათ, გამოგეგზავნებად მეილზე სამუშაო მასალებიც ქართულად დათარგმნი. სადაც კიდევ ძალიან ბევრი ინფორმაცია შეიძლება რომ მიიღოთ, სადაც შეიძლება ამ ყველაფერს უშუალოდ ხელმისაწვდომობა. კიდევ ერთხელ გამოვაგზავნე იმ ლინკს, რომელსაც შეგიძლიათ რომ სად იქნება შეხვედრა იქნება City Hotel Avenue-ში თუ სწორად თქვი, City Hotel Avenue, ხო ესე ქვია სასტუმროს, ამ ინფორმაციას მოგაჭდით. სწორედ ეს მჭირდება თეორიულად ვიცი, მაგრამ პრაქტიკულად მიჭირს ხოლმე. კიდევ ზუსტად ეს დაგეხმარება, თუ თეორიულად ძალიან ბევრი რაღაც ვიცით უყურეთ, ძალიან ბევრი ვიდეოები, ძალიან ბევრი ასე ვთქვათ, წიგნს ვკითხულობ შეიძლება პიროვნული ზრდის, მაგრამ არ ვიცით ეს პრაქტიკაში როგორ განვახორციელოთ. აი მაგალითად ჩემთან მოვიდა ადამიანი, რომელიც ძალიან ბევრ ინფორმაციას იღებდა, ძალიან ბევრ სტატიებს კითხულობდა, პოზიტიურ სტატიებს, ბევრ ვიდეოებს უყურებდა, ბევრ წიგნებს, მაგრამ თინი არ ვიცი ეს პრაქტიკაში როგორ უნდა განვახორციელოთ. ვიცი რომ დაუშვათ ეს ყველაფერი უნდა გავაკეთო, მაგრამ ვერ ვაკეთებ. და ზუსტად აი როგორ გავაკეთო, ამაზე პასუხი შეიძლება მიიღოთ ამ ვორქშოპზე. და იმ ადამიანებს მიიღო და დღეს საოცარი გაცნობიერებები და შედეგები აქვს. ფოტოშოპის ჩვენთან ლაიზეც იყო, გამოგვეხმაურეთ, ვიძანი საკუთარი თავი. ვინ გაიმარჯვა, ამას დღის ბოლოს გამოვაქვეყნებ, რადგანაც კომენტარი ყველაფერი და წავიკითხო, ნახო ვინ გააზიარა, რადგანაც გაზიარებაც არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, პუნქტი იმისთვის, რომ გამარჯვებული იყოთ თქვენ და ამ სამი საჩუქრიდან ერთ-ერთი მივიღოთ. ამიტომ სიტყვას მეგობრებო, ვისაც არ გაგიზიარებთ, აუცილებლად ვაზიარებთ, რომ თქვენი გამარჯვების შანსი გაიზარდოს. ახლა ვაზიარებთ, არა უშუალოდ თუ ერთხელ უკვე გავაზიარებთ, მეორეჯერ ვაზიარებთ, თუ 5-ჯერ გავაზიარებთ, მე-6-ჯერ ვაზიარებთ, ან რაც უფრო ხშირად ვაზიარებთ, მით უფრო მეტი ჩვენი მეგობარი ერთობა, მეტი ადამიანი იღებს ამაზე ინფორმაციას და თქვენი შანსიც რა თქმა უნდა იზრდება გამარჯვების. ანუ ეს შემიძლია შემოგთავაზოთ ვორქშოპი და პირველი გამარჯვებული მიიღებს ინდივიდუალურ სესიას ჩემთან, მეორე გამარჯვებული მიიღებს ვორქშოპში მონაწილეობის საშუალებას, მესამეს კი ცოტა ხანი კიდე სიურპრიზად დავტოვებ და ვიტყვი ინდივიდუალურ სესიებთან დაკავშირებითაც რომ 8 მარტთან დაკავშირებით მაქვს ახაც აქცია. ეს აქცია ძალიან უყვართ ხოლმე ჩემს კლიენტებს და ეს აქცია მქონდა ზუსტად როდესაც ბაირონ ქეითის ტრენინგზე მინდოდა წასვლა ტონი რობინსის ბილეთის ყიდვა რომ მინდოდა ეს აქცია მქონდა და მინდა რომ ეს აქცია კიდევ ერთხელ იყოს ხელმისაწვდომი და იქნება 2 დღით მხოლოდ. დღეს არის 8 მარტი და 10 მარტის ჩათვლით იქნება ეს აქცია ინდივიდუალურ სესიებზე, როდესაც 2 საათიანი სესია
შეგიძლიათ ძვირფასო მეგობრებო შეიძინოთ 1 საათის ფასად. აქციის გარეშე ინდივიდუალურად მუშაობა 1 საათით $75, 2 საათით $150 და 2 საათიანი მუშაობა შეგიძლიათ 1 საათის ფასად მიიღოთ $75. შეიძლება გაგიჩნდეთ შეკითხვა, რომ რატო არის ესეთი ძვირი და რატომ ღირს ამდენი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მეგობრებო, იმიტომ რომ ეს შედეგიანი არის, იმიტომ რომ ამით საკუთარ თავს გათავისუფლებთ იმ ბლოკებისგან, რაც გვაქვს, იმ პრობლემებს ვუგვარებთ საკუთარ თავს და რეალურად ეს ფასიც არის ძალიან შეფარდებითი იმ შედეგებთან, ის შედეგიც, რაც შეიძლება ცხოვრებაში მივიღოთ. ამიტომ შეგიძლიათ რომ ამ აქციითაც ისარგებლოთ, სადაც უკვე მე თქვენთან უშუალოდ ერთიერთზე ვიმუშავებ და გაგეხმარებით იმ ყველაფრის მიღწევაში, რაშიც საკუთარ თავს დავეხმარე მე პირველ რიგში, რაც ვისწავლე ჩემი მენტორებისგან, ფსიქოლოგებისგან, ტრენერებისგან და ასე შემდეგ, ამ ყველაფერს, ასე ვთქვათ, პრაქტიკაში უკვე თქვენს გაგახორციელებინებ და შეგიძლიათ რომ ამ აქციის ფარგლებში 10 მარტამდე ამ ფასით შეიძინოთ, მაქსიმუმ 5 სესიის შეძენის საშუალება გაქვთ ამ აქციის ფარგლებში. რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, 2 დღე შეიძლება 10-მდე ჩვენ ვერ ვიმუშაოთ, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ 10-მდე შეიძინოთ და 10 შემდეგ დავნიშნოთ სესიები, ეს არ არის პრობლემა. საშკა გწევს ხო ყველაფერს თავისი ფასი აქვს, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს უნდა გქონდეს თავისი ფასი, რადგანაც რეალურად ძალიან შედეგიანი არის და მე მაგალითად მიყვარს ხოლმე, როდესაც საკუთარ თავში ვდებ, საკუთარ თავში ჩემს სესიებში ვიხდი ხოლმე თანხას, იმიტომ რომ ვიცი რა შეიძლება მივიღო და როგორ შეიძლება ეს აისახოს ჩემს ცხოვრებაზე და პირიქით გაასმაგებულად როგორ შეიძლება ეს უკან დამიბრუნდეს შემდეგ ჩემი ცვლილებიდან გამომდინარე. ამიტომ ესეთი შესაშვალებაც არის უბრალოდ მეგობრებო, ამისთვის შეგიძლიათ დამიკავშირდეთ, მომწეროთ ინდივიდუალურად და შევეთანხმებთ დროს. თარიღს პრინციპში აქვე მაქვს ამის ანკეტა და ამ ანკეტასაც მოგიგზავნით, ეხლა ვისაც გინდათ რომ გარეგისტრირდეთ ერთი წამით. ამ ანკეტას ქვია ჩუდოების ანკეტა. შეძენაში გულისხმობა 1 სესია საფასურის. კი, 1 სესიის საფასურის გადახდა და შემდეგ ჩვენ შეგვიძლია რომ ეს სესია ჩავატაროთ 10 შემდეგაც. ანუ 10-მდე უბრალოდ მეთოდაც სესიები, როდესაც მაქვს, შეიძლება მეთოდს ვერ მოვახერხო ამ 2 დღის განმავლობაში მუშაობა, მაგრამ თქვენ ამ 2 დღის განმავლობაში შეგიძლიათ შეიძინოთ და შემდეგ 10-დან დავნიშნოთ ჩვენ სესიები. 1 წამით ეხლა გადმოგიგზავნით. ძალიან მაგარი ანკეტა არის, ჩუდოების ანკეტა ქვია და პრინციპში მე მინდა რომ ვინც აპრილამდე მიიღებს, ანუ ჩემთან იმუშავებს ინდივიდუალურად, რათაც გქონდეთ წვდომა იმ სემინართან, ამ სემინართან დაკავშირებითაც გეტყვით, ეწამით ვიპოვე ჯერ ჩუდოების ანკეტა. აი, აგერ არის 1 წამით. აგერ გამოგიგზავნით ხო? ხო, აი აქ შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ და დაწეროთ რა შედეგის მიღება სიყვარულით ინდივიდუალური მუშაობისგან, რამდენი სესია გინდათ რომ შევუკვეთოთ და 10-მდე შეგიძლიათ ეს სესიები შევუკვეთოთ. რაღაც მინდოდა მეთქვა, ხო, ყველა ადამიანი ვინც ჩემთან ინდივიდუალურად იმუშავებს, ესეთი სიყვარულიც მაქვს, რომ მიყვარს როდესაც ჩემს კლიენტებს ვასაჩუქრებ და მაქსიმალურად ბევრს ვაძლევ ხოლმე რაც შემიძლია რომ გავუზიარო. ტონი რობინსის ტრენინგზე მივდივარ აპრილში, რომელსაც ქვია Unleash the Power Within და როდესაც იქიდან დავბრუნდები, მინდა რომ რაღაც სემინარივით შევკრა ეს ამ ტრენინგისგან, რასაც მივიღებ ის ცოდნა გამოცდილება და საჩუქრად ყველა ადამიანს ეს სემინარი გადაეცემა. ამიტომ ასე ვთქვათ, ორმაგი სარგებელი შეიძლება იყოს გარდა იმისა, რომ თქვენს იმუშავებს სასურველ საკითხზე, აგრეთვე ესეთი სემინარსაც მიიღებთ ბონუსად. ხო, რამდენი დღეა საჭირო სესიებისთვის? მე მაგალითად, როდესაც მუშაობ ჩემს კლიენტებთან, როდესაც მოდის ჩემთან კლიენტი და უნდა რომ მიიღოს, ასე ვთქვათ, აი ნამდვილად სტაბილური შედეგი, სტაბილურში გულისხმობა ის, რომ დროში უკვე სტაბილურად იყოს და ნამდვილად სიღრმისეულად კონკრეტულ პრობლემაზე ვიმუშაოთ, მაგალითად, ძველი ურთიერთობებისგან გათავისუფლება, ურთიერთობის დაალაგება სიტყვაზე მეუღლესთან, თავისუფლად საკუთარი თავის გამოხატვა, საკუთარ თავში უფრო მეტი ძალის პოვნა, ან კონკრეტულად რაღაც კონკრეტული კარიერის აწყობა, ანუ ასე ვთქვათ, თავდაჯერებულად გახდომა გააჩნია სასურველი მიზანი. მინიმუმ 3 თვე მუშაობთ ხოლმე, რომ სტაბილური შედეგი გქონდეს. აი ძალიან გავს ეს იმ პროცესი, როდესაც მაგალითად სავარჯიშოდ დავდივართ ხო ფიტნეს კლუბში და გვინდა რომ კარგად გამოვიყურებოდეთ, კარგ ტანზე დავდგეთ, ასე ვთქვათ. 1 მისვლით, 2 მისვლით ხო შეუძლებელია რომ ის სხეულის ფორმები მივიღოთ, რაც გვინდა. და ამ დროს როდესაც დროში მაგალითად მინიმუმ 3 თვე როცა ვმუშაობთ, ჩვენი სხეული უფრო იძენს იმ ფორმებს, რაც გვინდა და
უფრო გვეტყობა ეს. ესე არის შიგნით ჩვენს თავზე მუშაობასთან დაკავშირებით და შინაგანი კუნთები ამ დროს ძლიერდება და ასე ვთქვათ, მყარდება ის ჩვენი შედეგები, რასაც ვიღებთ, გაცნობიერებას ემატება და აბსოლუტურად სხვანაირად ვიწყებთ ცხოვრებას და მინიმუმ 3 თვე მუშაობ ხოლმე იმისთვის, რომ ეს კარგი შედეგები დავდოთ. 3 თვეში რამდენი შეხვედრა არის? კვირაში ერთხელ გვაქვს ხოლმე შეხვედრა, მინიმუმ 12 შეხვედრა არის. ესეთი შეგიძლიათ ასეთი სტილითაც ვიმუშაოთ და მე ძალიან დიდი სიამოვნებით დაგეხმარებით, რომ თქვენ გქონდეთ ის შედეგები ცხოვრებაში, რაც გინდათ და ვიქნებით თქვენ მეგზური, რომ საკუთარ თავს მისცეთ ის შედეგები, რაც გსურთ. ან აქ წერს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მთავარი ფიქრის დაფიქსირება საკუთარ თავში, რაც რეალურად გვყავს და აღმოჩენა, რომ არც ესაა ადვილი, კი რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია საკუთარ თავზე. მეგონი ქეთუსას უპასუხა და კი მნიშვნელოვანია თუ ჩაღრმავება მოახდინოთ და საკუთარ თავში ვიპოვოთ ეს პასუხები. ხო, და ეს რაც შეეხება თვითონ ესეთ აქციას, რაც ინდივიდუალურ სესიებს ეხება, აქ არის 5, მაქსიმუმ 5 სესიის შეძენა შეგიძლიათ ამ აქციის ფარგლებში. და რაც შეეხება სივრცის, ძალიან კარგი, ასე ვთქვათ, რაღაც მოვიფიქრე და მოვამზადე თქვენთვის ვიფასო მეგობრებო. როდესაც გუშინ მკითხულობდი თქვენს ანკეტებს, ალბათ იქიდანაც ესწრებით, იმიტომ რომ ეს ანკეტები იყო ანონიმური. არ ვიცი ასე ვთქვათ, ვინ რა შეავსო, მაგრამ იკვეთებოდა ასე ვთქვათ, ძალიან ბევრი საერთო პრობლემა, საერთო ასე ვთქვათ, საკითხები და მე გადავწყვიტე, რომ 1 მაისიდან დავიწყო ახალი ონლაინ პროგრამა, რომელსაც ჰქვია იბრწყინე შიგნიდან. ეს იქნება 5-კვირიანი ონლაინ პროგრამა, რომელიც ამ მომენტში მზადების პროცესში გულისხმობა ის, რომ ზუსტად სტრუქტურულად არის შემდეგ იქნება და ასე შემდეგ, ამ ყველაფერზე ვმუშაობ მე. და თქვენი შედეგი ამ ონლაინ პროგრამის იქნება ის, რომ ჩვენ გავთავისუფლდებით იმ ხელი შემშლელი ფიქრებისგან, შეხედულებებისგან, რაც გვიშლის ხელს, რომ ვიბრწყინოთ და ასე ვთქვათ, ჩვენ შევიპოვეთ ამ ძალას, რომ საკუთარი თავზე ავიღოთ პასუხისმგებლობა და შიგნიდან ვაბრწყინოთ ჩვენი თავი, მიუხედავად იმისა, თუ რა ხდება ჩვენს ცხოვრებაში. მომწერეთ კომენტარებში, ვის გაინტერესებთ ესეთი ონლაინ პროგრამა და მესამე გამარჯვებული იქნება მონაწილე, ასე ვთქვათ, მიიღებს საჩუქრად ამ ონლაინ პროგრამაში მონაწილეობას. ანუ ეს სიურპრიზი საჩუქარი არის მესამე ადამიანისთვის. მომწერეთ აქედან ვინ ხართ დაინტერესებული, ვის გინდათ მონაწილეობა მიიღოთ ამ ონლაინ პროგრამაში. და გეტყვით როგორი მოდულები იქნება ამ ონლაინ პროგრამაში. იქნება 5 მოდული. ესე იგი 5 მთავარ საკითხზე ვიმუშავებთ. მაგ აქ წერს ვაუ, საჩქაკ წერს მე მინდა, ან აქ წერს მე დავინტერესდი, მადლობა, მაი აქ წერს, მე მაინტერესებს, ან აქ წერს მჭირდება, შოკ აქ წერს, მაგ აქ წერს მე მინდა, ძალიან საინტერესო იქნება, ეგ აქ წერს, მეც მაინტერესებს, მარინ აქ წერს. ხო, და ანუ მე ვიქნები, თე აქ წერს. ამ ონლაინ პროგრამაში 5 კვირის განმავლობაში ან წერს მე არაჩვეულებრივია, ძალიან მაინტერესებს თეოქწერს. 5 კვირის განმავლობაში ჩვენ ვიმუშავებთ ჩვენს ფიქრებზე, თეოქწერს მინდა, ფიქრობ ძალიან საინტერესო იქნება, წერს სალომე, ძალიან საინტერესო იქნება ქეთუსაკ წერს. და ამ 5 კვირის განმავლობაში ჩვენ ვიმუშავებთ იმ ფიქრებზე, რაც გვიშლის ხელს, რომ შიგნიდან ვიბრწყინოთ და ყოველი მოდულის შემდეგ, ასე ვთქვათ, უფრო მეტად გაბრწყინებულები ვიქნებით შიგნიდან, იმიტომ რომ კონკრეტული საკითხებისგან და ფიქრებისგან, პრობლემებისგან გავთავისუფლდებით და ასე ვთქვათ, ამ შედეგებს მივიღებთ. და თუ გაგწერს მე მინდა, თეოქწერს ძალიან მინდა. ესეთი მოდულები შემადგენლობა იქნება ასეთი, რომ პირველი მოდული იქნება შესავალი, ასე ვთქვათ, სიტავარქე ბრჭყვიალა მე, ან როგორი ვარ მე ბრჭყვიალა და მაქსიმალურად ამ ხედვის შექმნა, რა მჭირდება იმისთვის, რომ ვიბრჭყვიალო. აქ იქნება კოუჩინგის ელემენტები, სხვადასხვა ცირთები, ჩემი ტექნიკების არსენალი, ასე ვთქვათ, ზოგს ჯგუფურ მუშაობაში სამწუხაროდ არ გამოიყენება მხოლოდ ინდივიდუალურის დროს ხდება, მაგრამ აქვს ეს ტექნიკები, რომლითაც ასე ვთქვათ, ასეთ პროგრამებში აქტიურად ვიყენებ ხოლმე. ჩემი მენტორი შემოგვიერთდა, კოლა, პრივეტ, კოლა. ასოთა შორის კოლას გამეთ ძალიან ბევრი შედეგი საოცარი შედეგები მაქვს მისი ტრენინგებისგან, თუ სადმე მოგეცემათ საშუალება აუცილებლად დაესწარით მის ტრენინგებს. ზუსტად მისი ტრენინგი იყო ეს
როდესაც ვახსენებ პრარიუკის ფეხს, სადაც ეს ავარჯიშო გავაკეთე ლაივის დასაწყისში. და ხო, პირველი მოდული არის, იცი რა არის, ეს არის გოგოებზე გათვლილი ეს ტრენინგი ბრჭყვიალა, იბრწყინე შიგნიდან. თუმცა პრინციპში, მაგრამ გოგოების ტრენინგია, როდესაც ამას ვუქმნით, იგონებაში გოგოებისთვის დავინახე ეს ტრენინგი, მამაკაცებისთვის მაქვს ვორქშოპი, რომელიც არის 25 მარტს და ასევე ონლაინ-პროგრამა საკუთარ თავთან ჰარმონიაში, მაგრამ ეს შიგნიდან იბრწყინო, ეს არის ქალებისთვის. კარგი შეკითხვა, დიდი მადლობა რომ დამისვით. და ლედიკ წერს მე მინდა, არაჩვეულებრივი ლედიც იყო ჩემს პროგრამაში საკუთარ თავთან ჰარმონიაში. გაბრჭყვიალდეთ თამოგწერს, ხო, პირველი მოდული იქნება, ესე იგი ბრჭყვიალა მე, სადაც სრული სიცხადე გვექნება, ესეთ ნაბიჯ-ნაბიჯ კარგად დავინახავთ, როგორ შეიძლება რომ მოგვიანებით კი პასუხებს აშკა, როგორ შეიძლება რომ ჩვენ ამას მივახციოთ საკუთარ თავში და საკუთარ ცხოვრებაში როგორ გავხდეთ უფრო მეტად გაბრწყინებულები და გაბრჭყვიალებულები, ამაზე სრული ძალიან ცხადი ხედვა გვექნება, ნაბიჯ-ნაბიჯ რა უნდა გავაკეთოთ ამისთვის და სპეციალური ინსტრუმენტების დაგეხმარებით, რომ ეს ხედვა და ეს გეგმა, ასე ვთქვათ, ჩვენ ცხოვრებაში ჩამოვაყალიბოთ და ვიცოდეთ საით მივდივართ, სადღაც თუ არ ვიცით ცხადად თუ ამას ვერ ხედავთ, შეუძლებელია ეს ჩვენ ცხოვრებაში იყოს, ის რაც არ ვიცით ძალიან ცხადად. ამიტომ ამ მოდულში, ასე ვთქვათ, მე თქვენ გაგაცნობთ ბაირონ ქეითის სამუშაოს, რითიც ძირითადად ვიმუშავებთ და ჩვენ გვინდა გაბრწყინება. რა თქმა უნდა, ჩვენ ვიმსახურებთ ამ გაბრწყინებას და ასე ვთქვათ, ესეთი შესავალი მოდული გვექნება, სადაც მიზნებს ყოფილს დავისახავთ და ასე ვთქვათ, კარგად მოვემზადებით, რომ ნაბიჯ-ნაბიჯ ნელ-ნელა გავბრჭყვიალდეთ, ასე ვთქვათ, უფრო მეტად. მეორე მოდული იქნება ენერგიის მიღება დედისგან. ჩვენ ვართ ჩვენი მშობლების გაგრძელება, დედის და მამის გაგრძელება, ბუნებრივია, რა თქმა უნდა, და გაგრძელება ენერგეტიკულად. თუ რამეს არ ვიღებ დედაში, ან რამეს არ ვიღებ მამაში, ზუსტად იმას არ ვიღებ საკუთარ თავში და გვაქვს მთელი ბრძოლა, რომ დავუმტკიცოთ ჩვენს თავს, რომ ჩვენ შეგვიძლია უფრო კარგად ვიცხოვროთ, ჩვენ შეგვიძლია უფრო ბედნიერები ვიყოთ, მაგრამ თან ამავდროულად მეწინააღმდეგებით მათ შეიძლება არ ვპატიობდეთ მათ, ბევრი წყენა გქონდეს, ხდება ასე ჩვენ ცხოვრებაში და სანამ ამისგან არ გავთავისუფლდებით, შეუძლებელია საკუთარ თავთან მოვიპოვოთ ჰარმონია და შეუძლებელია შიგნიდან ვიბრჭყვიალოთ. ამიტომ მეორე მოდული იქნება ენერგიის მიღება დედისგან და დედაზე მუშაობა, ძალიან ღრმად და საოცარი თავისუფლების მოპოვება აქედან. მეორე, შენარი ლამაზები გავხდები, ჩვენ ყველანი ლამაზები ვართ, ეკა, შენ ძალიან ლამაზი ხარ და ყველა ვინც აქ ვართ და ყველანი ვართ ძალიან ლამაზები. უბრალოდ საჭირო არის, რომ ეს ჩვენი რაც გვაქვს შიგნიდან გამოვასხიოთ და ეს ჩვენი რეალურად ჩვენი პასუხისმგებლობა არის და ასე ვთქვათ, საკუთარ თავს როდესაც მოახლოვდებით და უერთდებით, ზუსტად აი ეს ჩვენ ნამდვილი სილამაზე კიდევ უფრო მეტად თვალხილული ხდება ხოლმე. ხო, ესე იგი, თვალები გვექნება გაბრწყინებული. რა თქმა უნდა და არ ვიცი, გქონდეთ ჩემ მაგალითი, რომ ყოველთვის არ ვიყავ ესეთი გაბრწყინებული და ასე ვთქვათ, გაბრწყინებული ესეთი არის, რა თქმა უნდა, შეფარდებითი ჩემ ცხოვრებაში არის ხოლმე გამოწვევები და ასე ვთქვათ, რთული მომენტები, თუმცა როდესაც ეს საყრდენი შიგნით გვაქვს, ყოველთვის შეგვიძლია გავუმკლავდეთ და კიდევ უფრო ახალ ეტაპზე გადავიდეთ. სიბრჭყვიალის, ასე ვთქვათ, ეს დავარქვევდი. აი, ნაკუწეს რომ სწორი მეტი სიცხადე მჭირდება გაცნობიერებისა და გაბრწყინებისთვის, რა თქმა უნდა, სიცხადე ძალიან ბევრს ნიშნავს. რუსულად არის ეს გამოთქმა, რომ ვიცით როგორ არის სილა ვიასნასცი. ვიასნასცი სილა, ხო, ესე არის, რომ სიცხადეში არის სალა. ნამდვილად, როდესაც ყველაფერი ცხადი არის, აბსოლუტურად ყოფის ვიზიდებ ჩვენ ცხოვრებაში, რაც გვინდა კარგს. ესე იგი, მე მაქვს წყენა მამაზე ნათუკა და აი მესამე მოდული ნათუკა ეხება მამის თემას, ენერგიის მიღება მამისგან. მესამე მოდულში ვიმუშავებთ იმ წყენებზე, იმ ბრაზზე, რომელიც მამასთან დაკავშირებით გვაქვს და აქედანაც ვიბრუნებთ იმ ენერგიას, რაც წლების განმავლობაში ვხარჯეთ და ასე ვთქვათ, ვხარჯეთ იმ წყენაზე, რომ ეს წყენა შეგვენარჩუნება, ეს ბრაზი და ასე შემდეგ, რასაც ვკარგავდით წლების განმავლობაში, ამისგან გავთავისუფლდებით და ამ საკითხზე ვიმუშავებთ. მე წერს თინი გილოცა ძალიან ლამაზი ხარ და ბედნიერი წარმატებული კაშკაშა ქალბატონი ყოფილიყავი მუდამ. დიდი მადლობა მერი ასევე გილოცა. მე მჭირდება ყველა მოდული ანაკ წერს.
და ესე იგი, ხო, შემდეგ მეოთხე მოდული, ანუ პირველი მოდული არის ბრჭყვიალა მე, როგორები ვართ ბრჭყვიალები, როდესაც ბრჭყვიალებთ და როგორ გავხდეთ ბრჭყვიალები და სწავლობთ ბაირონ კეიტის სამუშაოს დახმარებით, როგორ გავთავისუფლდეთ, ასე ვთქვათ, იმ ფიქრებისგან, რომლებიც გვაქრობენ და არ გვაძლევენ ბრჭყვიალის საშუალებას. შემდეგ მეორე მოდული არის ენერგიის მიღება დედისგან, თავისუფლდებით იმ წყენებისგან, ბრაზისგან, მიუღებლობისგან, რაც დედასთან დაკავშირებით გვაქვს. მესამე მოდული ეს არის ენერგიის მიღება მამისგან ვიბრუნებთ ენერგიით და სხვათა შორის თუ დედასთან არ გვაქვს ჰარმონიული ურთიერთობა და მიუღებლობა, ჩვენში საკუთარ თავში ქალს არ ვიღებთ და შემდეგ ვიზიდავთ ისეთ ურთიერთობებს, სადაც ჩვენ ამ პატივს არ გვცემენ, ან საკმარისად ყურადღებიანები არ არიან. ანუ დედასთან და მამასთან ჰარმონიული ურთიერთობა და მათი მიღებლობა პირდაპირ დაკავშირებულია ჩვენს პირად ცხოვრებასთან. თუ გვყავს მიღებული დედა და მამა, აუცილებლად ჩვენი ცხოვრება პირადი იქნება ჰარმონიული. თუ გვაქვს რაიმე წყენა მამასთან, აუცილებლად იგივე თვისება, ან იგივე ქცევის, ასე ვთქვათ, სტილი ექნება ჩვენს მეუღლეს ან შეყვარებულს. ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გავთავისუფლდეთ. მშობელი თუ გარდაცვლილი არ აქვს ამას მნიშვნელობა, თეო, შესაძლებელი არის ამ შემთხვევაში ვიმუშაოთ, რადგანაც ეს ყველაფერი ჩვენს გონებაში ხო არის, ის წარმოდგენების, ფიქრების წყენა. ამიტომ რეალურად ჩვენში ხდება ეს პროცესი, თავი ჩვენ ვართ ცოცხლები და შეგვიძლია რომ ვიმუშაოთ. მეოთხე მოდული ეს არის ენერგიის დაბრუნება ძველი ურთიერთობებისგან. ესეც ძალიან მნიშვნელოვანი მოდული არის, რომ ენერგია დავიბრუნოთ ძველი ურთიერთობებისგან, ძველი ურთიერთობები გავუშვათ, ის წყენები, ის ბრაზი, რაც გვაქვს, შეიძლება ახლანდელი ურთიერთობა იყოს და ამ შემთხვევაში ახლანდელ ურთიერთობაზე შეგვიძლია ვიმუშაოთ დღევანდელ გამოწვევებზე, რაც გვაქვს და დავიბრუნოთ ის ენერგია, რასაც ვხარჯავთ, როდესაც მის საქმეში ვართ, ან ვიყავით მის საქმეში, იმისთვის რომ ძალა ენერგია გამოვითავისუფლოთ უფრო ჯანსაღი ურთიერთობებისთვის. მეხუთე მოდულს ქვია ძალიან საინტერესო, სახელწოდება ვულკანის წამოხეთქვა, ასე ვთქვათ, სადაც კიდევ აღმოვაჩენთ იმ ფიქრებს, რაც ხელს გვიშლის, რომ ვიბრწყინოთ და გავთავისუფლდებით იმ შეხედულებებისგან, რაც გვაქვს საკუთარ თავზე, იმ წარმოდგენებისგან და ასე ვთქვათ, ვულკანების რომ ამოხეთქოს ჩვენმა შინაგანმა ენერგიამ, სინათლემ, ბრწყინვალებამ და ღმერთო ჩემო, რამდენი ენერგიას დავიბრუნებდი, კი, კეთია, აუცილებლად უნდა იყოს ჩვენს პროგრამაში და ენერგიის ნაკლებობას გვძნობ. კი, ენერგია ისე უბრალოდ, ხო არის კიდევ ნიუტონის კანონი, რომ ენერგია არ იკარგება ერთი ფორმიდან მეორეში გადადის, ხო? ანუ ჩვენი ენერგია არის ისრუტავს ეს წყენები, ბრაზი და ასე შემდეგ და ასე ვთქვათ, სამწუხაროდ ესე გვაკლდება ხოლმე ენერგია, მაგრამ შეგვიძლია დავიბრუნოთ, გავუშვათ ეს ბლოკები და პირიქით თავისუფლები ვიყოთ. მეორე მშობელთან მეგობრულად ვარ, მამა ჩემი ფსიქოთერაპევტია და მისგან ბევრი რამ მაქვს ნასწავლი. რა მაგარია, ეკა ძალიან მაგარია და სულ მაინტერესებს ადამიანის ფსიქოლოგია. არაჩვეულებრივია, ძალიან მაგარი არის. ქეთუს აქვს წერს, რომ გარდაცვლილი ყავს დედას და მამას, არ აქვს ამას მნიშვნელობა. ქეთუსა ყოველთვის შეგიძლია მაინც იმუშაო, არ აქვს მნიშვნელობა. ჩვენი მშობლები არიან თუ არა ცოცხლები, ყოველთვის შეგვიძლია ენერგია დავიბრუნოთ და მათთან სულში მათთან ჰარმონიული ურთიერთობა დავიბრუნოთ. მოკლედ, ძვირფასო მეგობრებო, ესეთი პროგრამა მაქვს და ამ პროგრამას ახლა თქვენ დაგიკომენტარებთ, რომ გადახვიდეთ ამ ლინკზე, shine.com shine ესე დავარქვი, რომ ბრწყინვა, ბრჭყვიალე, ასე ვთქვათ და ამ ლინკზე შეგიძლიათ, ანუ ეს გვერდი არის მზადების პროცესში, რადგანაც ჯერ ასე ვთქვათ, საიტზე უნდა გამოქვეყნდეს ყველანაირი ინფორმაცია, მაგრამ შეგიძლიათ, რომ თქვენ ელგირებო დაიკავოთ, დარეგისტრირდეთ. ამ ლინკზე როგორც კი გადახვალთ, გაგეხსნებათ გვერდი, სადაც შეხვალთ ერთი წამით, რატო ეს ხმა, ერთი წამით არასწორად დავაკომენტარე. თავიდან გავაზიარებ ახლა ერთი წამით. წამით ამბობთ, რომ შევძლო ლინკის სწორი ფორმით გადმოგზავნა.
ააგებს. ერთი წამი ვერ ვახერხებ ამ მომენტში რომ ეს ლინკი დავპოსტო ერთი წამით მინდა რომ დავპოსტო და თქვენ შეძლოთ ამასთან წვდომა. 2 წუთში დაგიბრუნდებით, მუშაობთ ეს ლინკი და რატო არ იხსნება, არ ვიცი. მგონი ახლა შევძლებ რომ გადმოგიგზავნოთ. მოიწყინოთ, აქ ვარ თქვენთან ვარ. ოპა. ახლა გამოგიგზავნეთ. აი ესე გავაკეთეთ. აი გამოვაგზავნი და ამ გვერდზე შეგიძლიათ შეხვიდეთ ვიფასო მეგობრებო, აი ხო გაიხსნება და როდესაც გვერდს გახსნით, ნახავთ რომ არის ასე ვთქვათ ქვემოთ ესეთი ადგილი მინდა, მეთქ გაჩვენებთ წამით. აი ესეთი გვერდი არის, როდესაც შეხვალთ ამ საიტზე. ნახავთ რომ აი აქ არის ესეთი ბილაკი მინდა და აქ შეგიძლიათ გადახვიდეთ მუზე და დარეგისტრირდეთ. სადაც გადახვალთ აი და იქ უკვე თქვენს მონაცემებს შეიყვანთ და პირველ ნაბიჯს გადადგავთ იმისთვის რომ ამ პროგრამაში მოხვდეთ. ამ ლინკსაც პრინციპში შემიძლია ეს ლინკიც გამოვაგზავნო და პირდაპირ გაიაროთ რეგისტრაცია. ეს არის ჩემი პროგრამა, საშკა, რომელიც დაფუძნებული არის იმ ცოდნაზე, რაც ბაირონ კეითისგან მივიღე და ჩემს ხომასწავლებლებისგან. ხო, მოკლედ ესეც ვიფასო მეგობრებო, ჩვენი დრო საკმაოდ არ ვიცით, დიდი ხანი გამოგვივიდა ლაივი და მინდა და თქვენს მაქსიმალური გამეზიარებინა და მოკლედ ვერ შემოჩინე ისე გავიდა ამდენი დრო. იხსნება თინი ჩემთან ძალიან კარგი მეგობრებო, მან შეგიძლიათ რომ დარეგისტრირდეთ, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ ესეთი აქციები მოქმედებს მათთვის, ვისაც გინდათ რომ კიდევ უფრო მეტი მიიღოთ. ინდივიდუალურ სესიაზე 2 დღით არის ესეთი აქცია 10 მარტის ჩათვლით, რომ ესე იგი 2 საათიანი სესია შეიძლება ერთის წამით ამასაც მოძებნი რომ ესეც დაკომენტაროთ ერთის ფასად შეგიძლიათ რომ შეიძინოთ მაქსიმუმ 5 სესიის შეძენა შეგიძლიათ ამ აქციის ფარგლებში და ჩვენ 10-ის შემდეგ დავნიშნათ ამ სესიებს. შემდეგ ასე გვაქვს ვორქშოპი, მახსოვს ვორქშოპთან დაკავშირებით მინდა გეკითხეთ აქცია, დღეს ბევრი საჩუქრები მინდა რომ მოგცეთ მაქსიმალურად. ვორქშოპსაც ვინც დარეგისტრირდება ხვალინდელი დღის ჩათვლით, მოდით ესე ვიტყვი, ვინც შეიძენს ხვალინდელი არა მოდი იყოს ესეც 10 მარტამდე მაქსიმალურად მინდა რომ მოგცეთ ყველანაირი შანსი და შესაძლებლობა 10 მარტის ჩათვლით ვინც შეიძენს ვორქშოპს ისარგებლოთ 20%-იანი ფასდაკლებით ვორქშოპზეც ვორქშოპის ლინკსაც გადმოგიგზავნით ახლა სადაც შეგიძლიათ რომ დარეგისტრირდეთ მოკლედ ასე ვთქვათ ესეც შეგიძლიათ გამოიყენოთ და კიდევ რა მინდა და მე თქვა ხო და ეს ახალი ონლაინ პროგრამა იბრწყინე შიგნიდან სადაც შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ უკვე დაიკავოთ თქვენი ადგილები და ინფორმაციას დეტალურს პირადად მოგაწვდით ცოტა ხანში რამდენიმე დღეში ეს პროგრამა იწყება 1 მაისიდან და გადადგათ ასე ვთქვათ თქვენი პირველი ნაბიჯი რომ შიგნიდან კიდევ უფრო მეტად იბრწყინოთ მოკლედ ესეც ვიფასო მეგობრებო დღის ბოლომდე დავწერ ვინ არის ეს ჩვენი სამი გამარჯვებული პირველი რომელიც იღებს ინდივიდუალურ სესიას მეორე რომელიც იღებს ვორქშოპში უფასოდ მონაწილეობის საშუალებას მესამე რომელიც ერთვება ონლაინ პროგრამაში იბრწყინე შიგნიდან დიდი მადლობა აქტიურობისთვის აქტიურობა კვლავ შეგიძლიათ გააგრძელოთ ეხლაც ფასდაკლებით ვორქშოპი ეღირება ეხლა ვეკეთვით გამოვიანგარიშოთ ზუსტად ვორქშოპი ის 120 ლარი ღირს ვორქშოპი და 20% ამისი გეტყვით რამდენი არის
ფასდაკლებით გამოდის 96 ლარი და 2 დღის განმავლობაში ვინ შეიძენს ამ workshop-ს შეგიძლიათ რომ 40%-იანი ფასდაკლებით ასე ვთქვათ, მოხვდეთ და დარეგისტრირდეთ და მესამე გამარჯვებული, რომელიც კი ჩაერთება და ასე ვთქვათ, თქვენი პირველი ნაბიჯი შეგიძლიათ გადადგათ შიგნიდან კიდევ უფრო მეტად იბრწყინოზე დარეგისტრირდეთ ამ ონლაინ-პროგრამაში და მოკლედ ესე ზურფასო მეგობრებო, ხო, რას ვამბობდი? ანაწერს რომ დიდი მადლობა თინი ამ workshop-ზე დასწრებას კი ყველას ვურჩევ აუცილებლად. გაიხარე, ანაც იყო მონაწილე და ძალიან მიხარია რომ ანა ჩვენთან იყავი workshop-ზე და მეგობრებო ვწერთ ახლა კომენტარებში გაცნობიერებებს, რა იყო თქვენთვის სასარგებლო დღეს, რა მოისმინეთ ისეთი, რაც თქვენს ცხოვრებას დადებითად შეცვლის, დადებითად აისახება თქვენს ცხოვრებაზე. ძალიან მაინტერესებს თქვენი აზრი, ყველანი ვწერთ გაცნობიერებებს და მე ლაივის შემდეგაც წავიკითხავ ამ ყველაფერს ძალიან ყურადღებით, ძალიან გამიხარდება, ეს კიდევ მეტი სტიმული იქნება, რომ კიდევ უფრო მეტი გაგიზიაროთ ხოლმე, კიდევ უფრო ხშირად. ამიტომ თქვენი აზრი, თქვენი უკავშირი ჩემთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან საინტერესო. და რა თქმა უნდა ვაზიარებთ ჩართვას და ეს ყველაფერი აქტიურობა არის, რომელიც კიდევ მეტ შანსს ზრდის, რომ ამ საჩუქრიდან ერთ-ერთი თქვენს მიიღოთ და თქვენს იყოთ ერთ-ერთი გამარჯვებული. მოკლედ ესეც ვფასო მეგობრებო, გისურვებთ ძალიან ბედნიერ დღეს, ძალიან სავსე დღეს, აი ძალიან ესეც შიგნიდან ბრწყინვალე დღე, შიგნიდან ბრწყინავდეთ და ყოველთვის გახსოვდეთ, რომ თქვენ იმსახურებთ საუკეთესოს, თქვენ ხართ დაბადებული იმისთვის, რომ იბრწყინოთ და არავის არ აქვს უფლება და არც თქვენ არ გაქვთ უფლება საკუთარი თავი ჩააქროთ და არ გვაქვს ამისი უფლება, იმიტომ რომ ძალიან ლამაზები და ძალიან კარგი ვიყავით, როდესაც ბრწყინავთ ამ დროს საკუთარ არს ვუერთდებით ჩვენს თავს, ვუერთდებით და ჩვენი თავი, ჩვენი არსი არის ძალიან ბედნიერი, ჩვენი შინაგან ბავშვს ვეძახი ხოლმე, ამას და ვეძახით ხოლმე ფსიქოლოგებიც, რომ ჩვენი შინაგანი ბავშვი არის ძალიან ბედნიერი და გავუფრთხილდეთ ჩვენ შინაგან ბავშვს, რომელსაც უნდა ბედნიერება, მხიარულება, კარგი ცხოვრება, ბევრი სიხარული და ამ ყველაფერს ჩვენ ვიმსახურებთ და პირველ რიგში ეს არის ჩვენი საქმე, ეს არ არის სხვისი პასუხისმგებლობა, არც თუნდაც ჩვენი შეყვარებულის, არც თუნდაც ჩვენი მეუღლის, არც თუნდაც ჩვენი მშობლების, არც თუნდაც ჩვენი მეგობრების თუ გარშემოყოფების, ეს არის პირველ რიგში ჩვენი საქმე და ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ეს საკუთარ თავს თავად მივცეთ. კეიტს აქვს ძალიან კარგი სიტყვები ბაირონ კეიტს, რომ შეწყვიტე სხვების გამოყენება შენი ბედნიერებისთვის და იყავი თავად შენი თავის საკუთარი თავის ბედნიერებაო და აი ამ სიტყვებით დავასრულებდი დღევანდელ ლაივ ჩართვას, რომ შევწყვიტოთ სხვების გამოყენება ჩვენი ბედნიერების და ბრწყინვისთვის, ასე ვთქვათ, და ვიყოთ თავად საკუთარი თავის ბედნიერება, თავად ვიპოვოთ ეს წყარო ჩვენში, ეს ბრწყინვალება და შიგნიდან გამოვასხივოთ ხოლმე და მთელ სამყაროს ვაჩუქოთ ეს ყველაფერი და ირგვლივაც ესეთი ბრჭყვიალა გარემო შევიქმნათ. გაცნობიერებებსაც წავიკითხავ და ახლიდან დავიბადე თინი მაიაწერს, ძალიან მიხარია, გაიხარე, ის გავაცნობიერე, რომ ჯერ ჩემი თავი უნდა შევიყარო და მე უნდა ვიზრუნებ ჩემს თავზე. არაჩვეულებრივია, ნათლკა ძალიან მიხარია, მე სასწაული აღმოაჩინე ყველაფერი ჩემს ხელშია, რაც ჩემს ცხოვრებას შეეხება. რა თქმა უნდა, ყველაფერი ჩვენს ხელში, ანაწერს რომ გავაცნობიერე, რომ ნამდვილად ჭირდება მეტი სიცხადე საკუთარ თავში და მეტი გაცნობიერება, მეტი სიყვარული რეალობის. ისე ძალიან აღარ მეშინია, გორის არც აღარ მეშინია, ძალიან მაგარია და გილოცავ. მაკაკს წერს კიდევ ერთხელ დავწყულდი დღევანდელი ლაივის შემდეგ, რომ მე ვარ ბედნიერებაზეც და უბედურებაზეც პასუხისმგებელი. მადლობა ამ აზრის განმტკიცებისთვის თინი, მიყვარხარ ძალიან, მე ძალიან მიყვარხარ მაკამ. საშკა წერს გილოცავ რომელს და უფრო მეტი ბრწყინვალებას გისურვებ. დიდი მადლობა საშკა, გაიხარე. კიდევ ესე იგი, კიდევ რა გეკეთებია? You are my shining. დიდი მადლობა ეკა. მოკლედ ზურფასო მეგობრებო, თქვენს გაცნობიერებებსაც რა თქმა უნდა ლაივის შემდეგ წავიკითხავ და დიდი მადლობა აქ ყოფნისთვის. არ მეგონა რომ ამდენი რეალურად როგორ გავაკეთოთ, როგორ გავაკეთო რომ მგონი ძალიან ეკრანს დავაჭირა და ისე და ეს ხნა განაც და ეკრანი მოკლედ გემშვიდობებით ზურფასო მეგობრებო, გიგზავნით ბევრ სიყვარულს, ბედნიერ დღეს გისურვებთ და მიხარია რომ თქვენთან ერთად ვიყავი და ასე ვთქვათ, თუ დაგეხმარეთ კიდევ უფრო მეტი ძალის პოვნა საკუთარ თავში, ძალიან მიხარია და დიდი სიამოვნებით კიდევ უფრო მეტად დაგეხმარებით უკვე ჩემს ვორქშოპებზე, ჩემს პროგრამებში, ინდივიდუალურ მუშაობის დროს და მჯერა თქვენ შეერს უდიდეს შინაგანი ძალა და ყოველთვის გახსოვდეთ, რომ თქვენ იმსახურებთ შიგნიდან ბრწყინვას და თქვენ იმსახურებთ ყველაფერს საუკეთესოს ცხოვრებაში. ნახავთ, სულ კარგად.